მესამები ძვირფასო მეგობრებო, ძვირფასო აბიტურიენტებო, მოკლედ ჩვენი ისტორიის და ზოგადად ვებინარების თქვენთვის ასე თქვა ორთვიანი სალექციო კურსი ნელა დასასრულს უახლოვდება და ასე ვთქვათ, უკვე ჩვენ მომთავრებთ იმ მნიშვნელოვან ეპოქებზე საუბარს, რომელსაც ასე ვთქვათ ჩვენი გუშინდელი დღე ქვია, ხო, პირდაპირ ასე დავალყოთ ჭყალებში. ეხლა რა შეეხება დღევანდელ ჩვენს თემას, დღევანდელ ჩვენი თემა ეხება ცივ ომს, ასე ვთქვათ, ცივი ომი საკმაოდ ვრცელი საკითხი, ამიტომაც გავყავით ჩვენ ორ ნაწილად. ცივი ომის პირველი დაწყების მიზეზებიდან, ასე ვთქვათ, ცივი ომის ცხელწერტილებამდე და შემდეგ გავყავით ჩვენ აი ამ ცივი ომის ცხელწერტილების შესახებ, მთელი სადემარკაციო ხაზებით და ასე შემდეგ, ხო, როგორ რა მოხდა იქ დეტალურად. ეხლა სანამ უშუალოდ დავიწყებდეთ კონკრეტულად ცივ ომზე საუბარს, ჩვენ აუცილებლად უნდა განვიხილოთ, ასე ვთქვათ, წინა ისტორია, ხო, რა ახდება ევროპაში. ხა თქვენ უკვე მოისმინეთ პირველი მსოფლიო ომი, თქვენ უკვე მოისმინეთ მეორე მსოფლიო ომი, მათი მსვლელობის მიზეზები და ასე ვთქვათ, მათი შედეგები, ხო, აქ ეხლა ასე ვთქვათ, საკვანძო კითხვებიც იქნება დასმული, ამავდროულად ქრონოლოგიაც ასე ვთქვათ, ფართო მასშტაბით არის წარმოდგენილი და ასევე მაქვს აქ წარმოდგენილი ასევე ილუსტრაციები, რომლებიც ასე ვთქვათ, გამოცდაზე შეგხვდებათ. ეხლა რაც შეეხება ჯერ კიდევ ევროპა, ხო, ზოგადად ეს პირველი მსოფლიო ომი 1914 წლებში, რომელიც მიმდინარეობდა, ხო, ეს ზოგადად ივლისისიდან მანდ როკი ნოემბრამდე 1914 წლის 28 ივლისიდან 1918 წლის 11 ნოემბრამდე, ხო, 11 საათი შე დამთავრდა. აი ეს მოკლედ ეს პირველი მსოფლიო ომი საკმაოდ ზოგადად ევროპისთვის საზიანო აღმოჩნდა, არა მარტო ევროპისთვის, მსოფლიოსთვის საკმაოდ სისხლისღვრელი პროცესი იყო ეს, ასე ვთქვათ, ევროპა-ამერიკის ისტორიაში, მსოფლიოს ისტორიაში და შემდეგი ის იყო უკვე მეორე მსოფლიო ომი, რომელიც ევროპისთვის დაიწყო 1939 წელს, როდესაც ინგლისმა და დიდმა ბრიტანეთმა და საფრანგეთმა გერმანიას რომელიც გერმანიას დაუპირისპირდნენ პოლონეთზე თავდასხმის გამო, ხო, ასე ვთქვა, და შემდგომში უკვე 1941 წლის 22 ივნისიდან, როდესაც მოხდა მოლოდნელობის მომენტი და საბჭოთა კავშირს ასე ვთქვა, უცბად თავს დაესხა მისი მოკავშირე ჭყალებში, მისი მოკავშირე ნაცისტური გერმანია, ხო, ამაზეც გეტყვით, ხო, ის უკვე თქვენ ისედაც იცით, მაგრამ არ უნდა აგვერიოს, რომ ნაცისტური არის გერმანია, ხო, ფაშისტური არის იტალია. ძალიან ხშირად მსმენია, რომ ფაშისტური იტალია. ფაშისტური გერმანია. ფაშისტური გერმანია ეს არ არის სწორი. ეს სწორად, ეს უნდა ვთქვა ჩვენ სწორად, ნაცისტური გერმანია, ფაშისტური იტალია. ხა, რა შეეხება მეორე, ზოგადად პირველ და მეორე მსოფლიო ომის დაწყების მიზეზებზე რო ვთქვა ერთი ორი სიტყვა, ეს გახლავთ. ვისი მიზეზით დაიწყო? აი ამას პრეზენტაციაშიც განვიხილავთ, უცებ რა ერთი ორი სიტყვა უნდა ვთქვა. კი ბატონო, ანუ ამას აქვს თავისი მიზნები და აქვს საბაბი. ხა ჩვენ ვიცით, რომ მიზანი მიზეზი იყო პირველი მსოფლიო ომისა, როდესაც გერმანია საერთოდ კოლონიებს არფლობდა, ხო, როდესაც დაიწყო ეს კოლონიალიზმი, ზოგადად დიდმა სახელმწიფოებმა, წამყვანმა სახელმწიფოებმა ხელში ჩაიგდეს მრავალი კოლონიები, მათ შორის ეს აფრიკის კოლონია, ესე ვთქვათ, გაინაწილეს ეს აფრიკის კოლონია, ჩვენ ისო პირველი მსოფლიო ომის შემდეგ მეორე უკვე თურქეთში ჰქონდათ საკეული კოლონიები და ეს თურქეთი ძალიან მალე გამოძრა ამ სიტუაციიდან და შემდგომ უკვე ასე ვთქვათ, ეს იყო გერმანიის მიზეზი, რითაც შეიძლება ყოფილიყო ეს დაპირისპირება და ჩამოყალიბება სამთა კავშირისა. საბაბი მოგეხსენებათ, გახდა 1914 წლის 28 ივნისს ფრანც ფერდინანდის მკვლელობა სარაევოში, სარაევოს გასროლა, რომელიც განახორციელა შავი ხელის ორგანიზაცია, ტერორისტული ორგანიზაცია შავი ხელის წარმომადგენელმა გავრილო პრინციპმა. გავრილო პრინციპმა და ის მოკლა ტახტის მემკვიდრე ფრანც ფერდინანდი და მისი მეუღლე, ხო, იქ ერთად იმყოფებოდნენ კარეტაში, როდესაც ის იმყოფებოდა სარაევოში. ეხლა რა ხდება? 1879 წელს შეიქმნა გერმანიასა და ავსტრია-უნგრეთს შორის ჭიდრო კავშირი, ეს იყო ორთა კავშირი დავარქვა თამაშზე, ხოლო 1880 წელს ამ კავშირს შეუერთდა იტალია. აი იტალიის შეერთებით უკვე შეიქმნა სამთა კავშირი და მოგეხსენებათ, აი ამ სამთა კავშირის საფუძველი ჩაუყარა ცნობილმა გერმანიის პრუსიის პრემიერ-მინისტრმა, უკვე იმ პერიოდში გერმანიის პრემიერ-მინისტრმა ოტო ფონ ბისმარკმა, ხო, რომელიც ჯერ პრუსიის პრემიერ-მინისტრი იყო 1862 წელს, რომელმაც 1864 წელს დანიას წაართვა შლეზვიგი და ჰოლშტაინი,
რომელმაც 1866 წელს დაამარცხა ავსტრიელები სადოვასთან ბრძოლაში და ასე ვთქვათ, დაიკავა ის ავსტრიის ჩრდილოეთ ან გერმანიის სამხრეთ ნაწილი, მისი მიზანი რა იყო? მხოლოდ გერმანულენოვანი ხალხის დასახლებული ტერიტორიების დაკავება და 1860 წელს მნიშვნელოვანი და საკმაოდ წარმატებული ისე ვთქვათ, გამარჯვება მოიპოვა ნაპოლეონ მესამის 80.000-იან არმიაზე სედანთან ბრძოლაში, ხო, რითაც საფრანგეთი დაამარცხა და ამით იტალიის, ესე ვთქვათ, 1871 წელს იტალია გაერთიანდა, რადგან რომს ვერ იღებდნენ ისინი, რადგან რომი იყო საფრანგეთის პროტექტორატის ქვეშ და შეიძლება ითქვას, რომ გერმანიისა და იტალიის გაერთიანება იყო ერთ, ასე ვთქვათ, ერთმანეთზე გადაჯაჭვული, ხო? 1860 წელს, ესე ვთქვათ, იტალიის გაერთიანება გამოცხადდა 1871 წელს სედანთან ბრძოლის ერთი წლის შემდეგ უკვე ოტო ფონ ბისმარკმა გამოაცხადა გერმანიის გაერთიანება სად? პარიზში, ვერსალის სასახლეში, ამას თავისი საკრალური დატვირთვა აქვს, ხო? და ასე ვთქვათ, შეიქმნა ერთიანი გერმანია. აი მე უკვე როგორ დაუბრუნდეთ ახლა პირველ მეორე მსოფლიო ომს, მეორე მსოფლიო ომის დაწყების საბაბი, როგორც პირველისა გახდა ანტანტა. ასე ჩანს, რომ აგრესორი ქვეყნები არიან სამთა კავშირის ქვეყნები, მაგრამ ისტორიულად რო დავუკვირდეთ, ეხა ისტორიის საერთოდ მონეტას ორი მხარე აქვს, ხო, ისტორიკოსმა ორ აზროვნად უნდა იაზროს და თქვენი აზრით იფიქრეთ ამ საკითხზე. ვისი, ასე ვთქვათ, ვინ ისროლა პირველი ქვა, თუ გინ პირველ მსოფლიო ომში, გინ მეორე მსოფლიო ომში, ხო, ეს იყო ანტანტის მხარე, თუ ეს იყო სამთა კავშირის მხარე? ამაზე კარგად დაფიქრდით, ხო? ამაზე უკვე მე ჩემსაც საერთოდ მოგახვით თავს, მინდა რომ ასე თქვა და ეს ასე თქვა, ვინც ისმენთ ცოტა თავისუფალი აზროვნებით და თქვენივე შეხედულებებით დააფიქსიროთ აი ეს აზრი. კეთილი, ახლა მე უკვე გავაზიარებ პრეზენტაციას. მე გაზიარდა ეკრანზე პრეზენტაცია და დავიწყოთ ჩვენი დღევანდელი გაკვეთილი, ხო? ეს ეხება ცივი ომის ნაწილი პირველი. ცივი ომის ნაწილი პირველი. რა თქმა უნდა, თავდაპირველად უნდა ჩვენ განვიხილოთ ის ძირითადი საკითხები, რომლებიც, ასე ვთქვათ, დღეს ლექციის დროს ის ლექსიკონის საკითხები, რომლებიც თქვენი სახელმძღვანელოებიც იწყება და სწორედ იქიდან არის ესენი ამოწერილი და გამოყენებული, ის ძირითადი ტერმინები, რომლებიც ჩვენ გვჭირდება დღევანდელი გაკვეთილის გასააზრებლად, ხო? უპირველეს ყოვლისა, სანამ ახლა ასე ვთქვათ, დავიწყებდი ცივ ომზე საუბარს, როგორც წეგან ევროპის ისტორიაზე, ისე ვთქვათ, მცირედი თქვენ ეს უკვე ცოტა მოისმინეთ შესანიშნავი ჩემი შესანიშნავი კოლეგების ვებინარებიდან, უბრალოდ ახლა დღეს მე გაგახსენეთ ესე ვთქვათ მცირედი პატარა შესავალი სახით. აი ეს საბჭოთა კავშირის ჩამოყალიბებაზეც უნდა ვისაუბრო დღეს აუცილებლად, მე წინა გაკვეთილზე ვისაუბრა, მაგრამ ორივე სიტყვა ამაზეც მინდა ვთქვა, ხო, როგორ ჩამოყალიბდა და ასე შემდეგ. ახლა ზოგადად, ესე ვთქვათ, რუსეთის 1917 წლის რევოლუციებმა საკმაოდ დაასუსტა იმ პერიოდის რუსეთის მთავრობა, მოგეხსენებათ, ეს არის თებერვლისა და ოქტომბრის რევოლუცია, ხო? როდესაც 16, ესე ვთქვათ, 3 მარტს, 1917 წლის 3 მარტს ნიკოლოზ მეორე გადადგა ტახტიდან, ეს არის ახალი წლი 16 მარტი და ასე ვთქვათ, რუსეთი რესპუბლიკად გამოცხადდა 1917 წლის 1 სექტემბერს. ხო, აი თებერვლის რევოლუციას დიდი მსხვერპლი მაინდამაინც არ მოხოლია, დაიღუპა დაახლოებით 150 ადამიანი, მაგრამ ასე ვთქვათ, რეჟიმის შეცვლისკენ უბიძგა ასე თუ რუსებს და შეიძლება ითქვას, რომ საბჭოს თავმჯდომარე გახდა ესე ვთქვათ, სოციალისტ რევოლუციონერ, ესე ვთქვათ, სოციალისტ რევოლუციონერთა პარტიების წარმომადგენლები, ხო, ესე ვთქვათ, მენშევიკების და სოციალისტ რევოლუციონერთა პარტიების წარმომადგენლები დომინირებდნენ რუსეთის, ასე ვთქვათ, სოციალ-დემოკრატიულ მუშათა პარტიაში, ხო, ეს არის RSDMP, ასეთი აბრევიატურით. ასეთი აბრევიატურით. აი საბჭოთა თავმჯდომარე გახდა, ასე ვთქვათ, მენშევიკი კარლო ჩხეიძე. მენშევიკი კარლო ჩხეიძე. მეფის დამხობით რუსეთში დამყარდა შემდგომ უკვე დროებითი მთავრობა, დროებითი მთავრობა ბოლშევიკებთან ერთად ინაწირებდა სწორედ აი ამ იმას, რა ქვია,
მთავრობას და აი ამ დროებით მთავრობას აი მუშაობა მეტად რთულ პირობებში უხდებოდა. ხო, ახლა მეფის გადადგომა ჯერჯერობით მხოლოდ ესე ვთქვათ სიმბოლური აქტი იყო და ქვეყნის ცხოვრებაში სასიკეთო ცვლილებების გატარება შესაბამისად შექმნილ ვითარებაში უკიდურეს სიფრთულეს წარმოადგენდა. Ну ჩვენ მე ვიცით რომ რომანოვების გვარი საერთოდ მოასპეს რუსებმა ასე ვთქვათ ლენინის მეთაურობით და ამ გვარის ამ სამეფო გვარის თითოეული წარმომადგენელი იქნა ლიკვიდირებული. იქნა ლიკვიდირებული. ახლა რაც შეეხება აი აქ თქვენ პრეზენტაციაზე ხედავთ ესე ქვია სათაურად ცარიზმის დამხობა რუსეთში დაპირისპირება მონარქისტებსა და რევოლუციონერებს შორის. თქვენ ხედავთ მეფეს იმპერატორს რუსეთის დიდ იმპერატორს نيكოლოზ მეორე რომანოვს, نيكოლოზ მეორე რომანოვს, რომელიც ახლა უკანასკნელი იმპერატორი რუსეთისა რომანოვების გვარიდან და აქეთ გახლავთ მისი მომხრეები. როდესაც მონარქია დაემხო რუსეთში შესაბამისად მონარქისტები, ვინც მეფის ხელისუფლებას უჭერდნენ მხარს, ზოგი დააპატიმრეს, ზოგი გააცინბირეს, ზოგი დახურიტეს და ასე შემდეგ. ამ შემთხვევაში მოგეხსენებათ ერთი ძალა სათავეში მოდიოდა ლენინის მეთაურობით, ეს იყო, როგორ მოგეხსენებათ, კომუნისტური პარტია, კომუნისტური ისე ვთქვათ, მუშათა და ისე ვთქვათ, გლეხთა პარტია. ხოლო მეორე მხრივ, ესე ვთქვათ, მონარქიის წინააღმდეგ, ან მონარქიის აღდგენის წინააღმდეგ იბრძოდა ორი, ესე ვთქვათ, იმ რუსეთის იმპერატორობის, რუსეთის იმპერატორობის იმპერიობის პერიოდში ორი დაწინაურებული სამხედრო პირი. ეს იყო გენერალი დენიკინი და ეს იყო ადმირალი კონტრადმირალი მიხაილ კოლჩაკი. მიხაილ კოლჩაკი. ორივეს გამოსულები ეს რუსეთის ეს არის რუსეთის სამოქალაქო ომს ომად ჩავთვალოთ ჩვენ ეს საკითხი, ეს არის 1919-20 წლები, მე 22-24. მაგრამ რა მოხდა? ამ შემთხვევაში მიხაილ კოლჩაკისა და დენიკინის ჯარები, აი დენიკინის თეთრი გვარდია, რომელიც შემდგომში უწოდეს სასტიკად დამარცხდნენ ბოლშევიკებთან. ეხლა კონტრადმირალმა მიხაილ კოლჩაკმა სერიოზულ წარმატებებს მიაღწია საბრძოლო ასპარესზე და მოგეხსენებათ, რომ იგი ერკუცკთან დამარცხდა. მე ეს წინა გაკვეთილშიც მოგიყევით, ხო? რაც შეეხება დენიკინს, და რა თქმა უნდა, აქ იყო გეგმა, რომ კოლჩაკის ჯარები უნდა შეერთებოდა დენიკინის ჯარებს, ვერ მოხდა მათი გაერთიანება. ამათ მხარეზე იყო, ასე ვთქვათ, საფრანგეთის ჯარი, დიდი ბრიტანეთის ჯარი და სხვადასხვა, ასე ვთქვათ, ის სამხედრო შენაერთები, რომლებიც რუსეთში, ასე ეგრეთ წოდებული წითლების, ანუ ბოლშევიკების, კომუნისტების მოსვლას არ უჭერდნენ მხარს, ხო? ისინი ეხმარებოდნენ სწორედ ამათ. მოკლედ, მეფის ხელისუფლება დაემხო, რუსეთში დამყარდა დროებითი მთავრობა. ეხლა უკვე ესე ვთქვათ, განვიხილოთ, ხო, რუსეთი 1907 წლიდან გაწევრიანდა ანტანტაში, რომელიც შეიქმნა 1904 წელს საფრანგეთისა და ინგლისის შეთანხმებით, ხო? თავიდან იყო ორი ქვეყნის ანტანტა 1904-ში და შემდგომში იყო 1907 წელს უკვე მესამე რუსეთის იმპერიად. პირველი მსოფლიო ომის მსვლელობა და მისი დასასრული, ასე ვთქვათ, ეს როგორც გითხარით, რუსეთი 1917 წელს გამოეყო პირველ მსოფლიო ომს, ამაზე უკვე პირველ მსოფლიო ომზე ცალკე ისაუბრეს, ასე ვთქვათ, ჩემმა კოლეგებმა უფრო ვწლავ, მაგრამ ორივე სიტყვები გავახსენებ, რომ 1917 წლის ორი რევოლუციის გამო, თებერვლის და ოქტომბრის რევოლუციის გამო გამოეყო რუსეთი პირველ მსოფლიო ომში ჩამოშორდა, მაგრამ ასე ვთქვათ, 1918 წელს უკვე მან, როგორც გამარჯვებულმა, ანუ ანტანტის ქვეყანამ მიიღო ასე ვთქვათ, კაპიტულაცია იმ ქვეყნებისა, რომლებიც შედიოდა სამთა კავშირში, ხო, ავსტრია, უნგრეთისგან, გერმანიისგან, ოსმალეთისგან და ასე შემდეგ. რუსეთის ორი რევოლუციის შემდეგ, რომელიც როგორც გითხარით 1917 წელს განხორციელდა, აი მიმდინარეობდა სწორედ ეს სამოქალაქო ომი, ბოლშევიკების, რომელიც ესე ვთქვათ, ბოლშევიკების გამარჯვებით დასრულდა და 1922 წელს ახალი სახელმწიფო დაარსეს რუსეთში. ეს იყო შეიქმნა საბჭოთა კავშირი. ო, საბჭოთა კავშირი თავდაპირველად, საბჭოთა კავშირში თავდაპირველად შევიდა 4 რესპუბლიკა, ხოლო 1940 წლისთვის უკვე საბჭოთა კავშირი შეადგენდა მთლიანად 15 რესპუბლიკისგან შედგებოდა, ხო? ეხლა კონსტიტუციის თანახმად ყველა ნებისმიერ რესპუბლიკას შეეძლო საბჭოთა კავშირის გამოყოფოდა და ისე დამოუკიდებლობა მოეპოვებინა, მაგრამ ეს სიტყვები ფურცელზე იყო მხოლოდ ფორმალურად. 1922 წლის აპრილში ამიერკავკასიის კომუნისტური ორგანიზაციების პირველმა კრილობამ მოიწონა ამიერკავკასიის ფედერაციის შექმნის იდეა. 1922 წლის 30 დეკემბერს საბჭოების პირველ ყრილობაზე გამოცხადდა საბჭოთა სოციალისტური რესპუბლიკების კავშირის შექმნა. ხო, აი ესე ვთქვათ, 30 დეკემბერს შექმნა სსრ საბჭოთა სოციალისტური რესპუბლიკების კავშირი დაარსდა.
ეხლა მოგეხსენებათ, აი ესენი გახლავთ სწორედ ის საბჭოთა კავშირის ხელმძღვანელები, რომლებიც ესე ვთქვათ მეთაურობდნენ ზოგი წარმატებით, ზოგი წარუმატებლად, ზოგი საერთოდ ცოტა ხანს, თქვენ აქ ნახავთ, პირველი დამაარსებელი საბჭოთა კავშირისა გახლავთ ესე ვთქვათ ვლადიმერ ლენინი. აქ თარიღები არასწორია, ჩასასწორებელი აქ უნდა იყოს 1922, ეს წინა პრეზენტაციიდან გადმოყვეს ფორმატი და მხოლოდ სურათი და სახელი მქონია შეცვლილი. აქ უნდა იყოს 1922 წელი, როგორც ასე ვთქვათ, საბჭოთა კავშირის ხელმძღვანელი და დამაარსებელი, 1924, რადგანაც ლენინი გარდაიცვალა 1924 წელს. ხო, მერე 1922 წლიდან არაოფიციალურად, ხოლო 1924 წლიდან უკვე ოფიციალურად საბჭოთა კავშირის სათავეში ჩაუდგა იოსებ სტალინი, რომლის პერიოდშიც განხორციელდა მთელი რიგი, აი ეს რეპრესიები, ცვლილებები საბჭოთა კავშირის, შეიძლება ითქვა, სიდიადის პერიოდის, როდესაც სწორედ იოსებ სტალინის პერიოდში მოხდა 1945 წელს მეორე მსოფლიო ომის დასასრული და სწორედ მის მიერ მოხდა ნაცისტურ გერმანიაზე მნიშვნელოვანი გამარჯვების მოპოვება, ხო? სტალინი გარდაიცვალა 1953 წლის 5 მარტს და შემდგომ უკვე, ასე ვთქვათ, საბჭოთა კავშირის ცენტრალური კომიტეტის გენერალური მდივანი გახდა ნიკიტა ხრუშჩოვი 1953-1964 წლებში. ნიკიტა ხრუშჩოვის პერიოდი, ჯერ კიდე ცივი ომი, დღეს შვერაზეც გვექნება საუბარი, იწყება თვით იოსებ სტალინის გამგებლობის პერიოდიდან, როდესაც ის არის საბჭოთა კავშირის ბელადი, ვოშ ხელმძღვანელი. ხო, აი ნიკიტა ხრუშჩოვის პერიოდში უკვე რაღაცა ცალკეული სახე მიიღო ამ ყველაფერმა და ცოტა, აი სწორედ ეს იყო, აი 53-64, განსაკუთრებით 59-62 წლები იყო ცოტა მძიმე პერიოდი, როდესაც მიმდინარეობდა კარიბის კრიზისი, მე ამას გეტყვით შემდეგში, მაგრამ ეხა ორიოდეს იტყვით, მინდა ვთქვა, ნიკიტა ხრუშჩოვი იმ პერიოდში ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი არის ჯონ ფიჯერალდ კენედი და სწორედ ესე ვთქვა, იმ პერიოდში ეწყობა, აი კარიბის კრიზისის დროს, კუბას აჯანყება 1959 წელს, რომელსაც ესე ვთქვათ ფიდელ კასტრო აწყობს და კუბაზე დამყარდა კომუნისტური რეჟიმი. კომუნისტური რეჟიმი კუბადან საბჭოთა კავშირის მოთხოვნით, მოკავშირეობით, ბალისტიკური სიშორის რაკეტები დაუმიზნეს ამერიკის შეერთებული შტატების დედაქალაქ ვაშინგტონს, ხოლო ვაშინგტონმა საპასუხოდ რუსეთის წინააღმდეგ, მოსკოვის წინააღმდეგ გამოიყენა თურქეთი და თურქეთიდანაც დაუმიზნეს ბალისტიკური სიშორის რაკეტები მოსკოვს. შეიძლება ითქვას, რომ მსოფლიო დიდი ატომური, ასე ვთქვათ, აფეთქების ზღვარზე იდგა. ნიკიტა ხრუშჩოვის შემდეგ უკვე საბჭოთა კავშირის, ესე ვთქვათ, მეთაური გახლავთ ლეონიდ ბრეჟნევი 1964-82. აი აქეთან უკვე ბრეჟნევიც, ანდროპოვი და ჩერნიკოვი თქვენ ხედავთ, რომ მოღვაწეობენ საკუთარ თანამდებობებზე საკმაოდ მცირე ვადით. ლეონიდ ბრეჟნევი 1964-1982, მერე იყო იური ანდროპოვი 1982-1982 წელი და სულ ერთი წელი იყო საკმაოდ მოხუცი კონსტანტინ ჩერნიკო. ანუ ესენი იმდენად მოხუცები იყვნენ, რომ საკმაოდ მალმალე იცვლებოდნენ. 1984-85 არის კონსტანტინ ჩერნიკო. და სულ ბოლოს ეს იყო საბჭოთა კავშირის პირველი და უკანასკნელი პრეზიდენტი მიხაილ გორბაჩოვი, რომელიც 1985 წლიდან ხელმძღვანელობს საბჭოთა კავშირს და 1991 წლამდე ის არის საბჭოთა კავშირის, ასე ვთქვათ, მეთაური. საბჭოთა კავშირი იშლება 1991 წლის დეკემბერში, ხო? 1991 წლის დეკემბერში. კარგით, გადავიდეთ ახლა შემდეგ საკითხზე და უკვე დავიწყოთ ცივი ომის დასაწყისის განხილვა, ხო? რითი იწყება ცივი ომი, რატო დაერქვა ზოგადად ცივი ომი, რა იყო ამ ცივი ომის დაწყების მიზეზი, რას უფრთხოდა მთლიანად ევროპა, რა იყო ის ახალი იარაღი, რომელიც ასე ვთქვათ კაცობრიობამ მაშინ გამოიგონა, რატო რო გამოსცადეს, რას მიხვდნენ და ასე შემდეგ, ხო? მთელი რიგი შეხვედრებით. კარგით, ახლა დავიწყოთ. პირველეს ყოვლისა, ჩვენ უნდა განვიხილოთ ლექსიკონი, ხო, რომლითაც იწყება თქვენ, რომ აი ეს შემდგომში რა იმის რომ ვიტყვი, ეს ჩვენთვის იყოს უკვე ასე ვთქვათ გარჩეული. პირველი ტერმინი, რას აღნიშნავს ახლა ცივი ომი, ხო? აი ცივი ომი სწორედ აღნიშნავს აი ამ კონფრონტაციას ორ დიდ სახელმწიფოს შორის, ეს არის შეერთებულ შტატებსა და საბჭოთა კავშირის შორის, ეს არის მის გარშემო შეკრებულ ორ ბლოკს შორის, ხო? ორი ბლოკის თეორიასაც დღეს განვიხილავთ რა არის, ხო? ეს დიდი ორი ბლოკი, ანუ ეს არის საბჭოთა კავშირის ერთ-ერთი ცალკე სამყარო, ამერიკის შეერთებული შტატების და ევროპის კაპიტალისტური ქვეყნები, ეს არის ერთ-ერთი ცალკე სამყარო, ხო? ეს იყო თერმობირთვული,
ესე ვთქვათ, კატასტროფის შიშით დაპირისპირებული მხარეების უშუალოდ ერთმანეთის წინააღმდეგ, ასე ვთქვათ, იარაღი არ გამოუყენებიათ მათ. ანუ საქმე ცხელომამდე არ მიუყვანიათ. სწორედ ამიტომ ქვია ცივი ომი, რომ ერთმანეთის წინააღმდეგ, აი ეს თერმობირთვული და ქიმიური იარაღი, როგორც არის ატომური ბომბი, არ გამოუყენებიათ, ხო? შემდეგი არის კომინფორმი, ხო? ეს არის კონსტიტუციური საინფორმაციო ბიურო. Ხო, ეს არის საბჭოთა კავშირისა და აღმოსავლეთ ევროპული კომუნისტების გარდა აღმოსავლეთ ევროპელი კომუნისტების გარდა მონაწილეობდნენ იტალიისა და საფრანგეთის კომპარტიის ლიდერები, ანუ კომუნისტური პარტიის ლიდერები. ეს კომპარტიაც არის შემოკრებილი კომუნისტური პარტიის ლიდერები. იზოლაციონიზმი შეერთებული შტატების საგარეო პოლიტიკური ტრადიცია სახელმწიფოს დაარსების დღიდან მოყოლებული, აი ეს არის სწორედ ეს იზოლაციონიზმი, რომლის მიხედვითაც ქვეყნის საგარეო პოლიტიკის სფერო იფარგლება ამერიკის კონტინენტ, ხო, ეს ვთქვათ, იფარგლება ამერიკის კონტინენტის, ასე ვთქვათ, კონტინენტით. იზოლაციონიზმი გან, ესე ვთქვათ, განმტკიცდა 1823 წელს, სწორედ პრეზიდენტ მონროს დოქტრინის, ხო, ეს იყო ამერიკა ამერიკელებს, ასეთი წინადადებით. სწორედ აი იმის გამოცხადებით, ხო, დოქტრინის გამოცხადებით. ამ დოქტრინის მიხედვით ამერიკის შეერთებულ შტატებში კატეგორიულად ეწინააღმდეგებოდა გარეშე ძალების, ანუ ევროპას გულისხმობს, გარეშე ძალების შეჭრას ახალ სამყაროში. და თავის მხრივ ახალი სამყარო რა არის? ახალი სამყარო არის ამერიკის შეერთებული შტატები. და თავის მხრივ უარს ამბობდა ევროპის საქმეებში ჩარევაზე. ნუ ეს იყო იზოლაცია პირდაპირ, იმიტომაც დაერქვა იზოლაციონიზმი. იზოლაციონიზმის ტრადიცია დაიღვა პირველი მსოფლიო ომის დროს, დროებით აღდგა ორ მსოფლიო ომს შორის პირველი და კვლავ დაიღვა შეერთებული შტატების ჩაბმით მეორე მსოფლიო ომში. ახლა ნახეთ რა ხდება. რატო ირღვევა? მინდა გაგახსენოთ, რომ ეს პირველი პრეზიდენტი იყო უდრო ვილსონი, ჯერ ერთი რომელმაც 14 პუნქტი წამოაყენა, უდრო ვილსონის 14 პუნქტი, რომელზე თქვენ უკვე გქონდათ ამაზე საუბარი, და ის გახლავთ სწორედ პირველი ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი, ვინც არის იზოლაციონიზმი დაარღვია და ჩავიდა თვითონ ევროპაში. ჩვენი გვიცით, სწორედ აი პარიზის კონფერენციაზე, როდესაც იქმნება უკვე ერთალიგა და ამ ერთალიგაში ერთალიგის ასე ვთქვათ ინიციატორი მთელი ამ სხდომების განმავლობაში თავდაპირველად ყველა წარმომადგენელი უარზე იყო, ამერიკის შეერთებული შტატები ყირო და მარტო უნდა შეიქმნას ერთალიგა, ხოლო შემდგომში უკვე ერთალიგაში ყველა დანარჩენი შევიდა გარდა ამერიკის შეერთებული შტატების, იმიტომ რომ უდრო ვილსონმა ვერ გათვალა ის, რომ მას ის დელეგაცია ხავდა ჩაყვანილი, რომელიც რა თქმა უნდა ევროპასთან კავშირის მხარს არ დაუჭერდა. ევროპასთან კავშირის მხარს არ დაუჭერდა. ახლა დღეს ძალიან ხშირად შევეხებით ჩვენ ასეთ სათაურს დოქტრინა. ეს არის სწავლება, ძირითადი დებულება, რომლითაც ასე ვთქვათ, ჩამოყალიბებული ძირითადი ასე ვთქვათ სახელმძღვანელო დებულება, მოდით ასე ვთქვათ, რომელიც არის ასე ვთქვათ პოლიტიკური ქმედებისთვის განზრახული. ხო, აქ დღევანდელ ჩვენს გაკვეთში მრავლად შევხვდებით. ბიპოლარიზაცია, ანუ ეს ბიპოლარიზაცია გეოგრაფიიდანაც გაგონილი გექნება, თუ ის ამას ის გაკეთებს უსმენთ, და რაც მთავარი ეს ნიშნავს ორ პოლუსად, ცივი ომის დროს ორ ბანაკად გაყოფას ნიშნავს, ორ ბლოკად, ურთიერთსაპირისპირო ბანაკად გაყოფას, ხო, რომელშიც იგულისხმება რა, ვინ? საბჭოთა კავშირი და ამერიკის შეერთებული შტატები. მერე ნატო. დღესვე ვიტყვით ნატოს, თქვენ ხედავთ ასე ვთქვათ აქ ნატოს ნიშანს, ხო? North Atlantic ასე ვთქვათ organization, ეს არის ევროატლანტიკური ალიანსი. და რომელიც შეიქმნა 1949 წლის 4 აპრილს. შემდგომ გვაქვს უკვე ჩვენ ბენილუქსის ქვეყნები. აი დღეს რო ახსენეთ ბენილუქსის ქვეყნებს, ეს იქნება ბელგია, ჰოლანდია, ლუქსემბურგი, ხო? ბელგია, ჰოლანდია, ლუქსემბურგი. ამიტომაც ჩვენ აი სამს რო ახსენეთ ბენილუქსი, შემოკლებით თქვენ უკვე უნდა გაიაზროთ თუ რაზე მაქვს ასე ვთქვათ აქცენტი გაკეთებული. და ბოლოს სიატო, ნატოს მსგავსად, ეს არის ორგანიზაციის ინგლისური სახელწოდება, ხო, Southeast Asia Treaty Organization, აბრევიატურა. აი ეს, შემდეგ შევისწავლოთ უკვე სიატოს მსგავს აღმოსავლეთის, ესე ვთქვათ, აღმოსავლეთის კუთხით, ხო, ეს იყო სენტო, შემდგომში ბაღდადის პაქტი შექმნა და ასე შემდეგ. დღეს აი ყველაფერს დეტალურად განვიხილავ. ცივი ომის დასაწყისი. ეხლა რა, ესე ვთქვათ, ეს ორი ბანაკი. თქვენ ხედავთ, ეს არის საბჭოთა სოციალისტური რესპუბლიკა, ესე ვთქვათ, ის რესპუბლიკების 15 რესპუბლიკა, რომლებიც შედიოდა საბჭოთა კავშირში, თქვენ ხედავთ, ეს ესეთი ლოგო ჰქონდა საბჭოთა კავშირს და ეს არის ამერიკის შეერთებული შტატების სიმბოლო. კეთილი. გადავიდეთ. ატომური ხანა იწყება.
უპირველეს ყოვლისა 1950 ესე ვთქვათ, ხო, ჯერ აუცილებლად, ეხლა მეორე მსოფლიო ომის მიმოხილვა, მეორე მსოფლიო ომი მე უკვე მიმოვიხილე თქვენთან, მაგრამ ორივე ესე ვთქვათ, კიდე მინდა რომ რა ესე ვთქვათ, დავახოლო ამ საკითხს, ნახეთ ქვემოთ არის საკვანძო კითხვა. გაანალიზეთ და იმსჯელეთ, თუ ვისი ბრალი იყო პირველი და მეორე მსოფლიო ომის დაწყების მიზეზები. ვინ დაიწყო პირველი და მეორე მსოფლიო ომი? ამ შემთხვევაში ძალიან ბევრი თქვენგანი იფიქრებთ პირდაპირ წახვალთ, რომ პირველი მსოფლიო ომი დაიწყო გერმანიამ, მეორე მსოფლიო ომი დაიწყო გერმანიამ და ასე შემდეგ. ამ შემთხვევაში პირველი ქვა ორივე შემთხვევაში პირველი ქვა ისროლა ანტანტის პირველ მსოფლიო ომში ანტანტის, ხოლო მეორე მსოფლიო ომში მოკავშირეების ესე ვთქვათ ყველაზე დიდმა და საშიშმა წევრმა, ხო, ეს იყო საბჭოთა კავშირი. ეხლა რა ხდება პირველ მსოფლიო ომში? პირველ მსოფლიო ომში და მეორეში ჯერ ერთი რუსეთი გამზადებული იყო ორივე ომისთვის, ერთი სული ჰქონდათ ანტანტის ქვეყნებსაც, როდის დაიწყებოდა ომი და პირდაპირ შემიძლია ვთქვა, რომ ფრანც ფერდინანდის კვლობა ეს იყო პირდაპირი გამოწვევა გერმანიისა და ზოგადად სამთა კავშირის ქვეყნების. ეხლა რა თქმა უნდა მაგაზე თვალს არავინ არ დახუჭავდა, გარდაცვლილია ტახტის მემკვიდრე, რომელიც არის სიმბოლო სახელმწიფოსი, და შესაბამისად ეს გახდა ომის დაწყების საბაბი. რაც შეეხება მეორე მსოფლიო ომს, გადახსენებთ, რომ 1940 წელს, როდესაც თავდაპირველად ჰიტლერი და სტალინი შეთანხმდნენ და გააფორმეს მოკავშირეობა ერთმანეთთან, შედაღდნენ, რომ პოლონეთს გაიყოფდნენ შუაზე, ხო, ლიტვა, ლატვია, ესტონეთი, მხოლოდ ლიტვა იქნებოდა გერმანიის, ლატვია, ესტონეთი იქნებოდა საბჭოთა კავშირის. 1940 წელს ადგა სტალინი და იმავე წელს ლიტვაც გაუსაბჭოვა იმას, რა ქვია, გერმანია. შესაბამისად ჰიტლერი ამას ვერ მოითმენდა, ეს უკვე 1940 წლისთვის საფრანგეთის ჩრდილოეთ ნაწილი უკვე დაკავებული აქვს, არა მარტო ჩრდილოეთი, და სამხრეთ-დასავლეთ ნაწილი უკვე აკონტროლებს თითქმის მთლიანად ევროპას, დამყარებულია იტალიაში უკვე ფაშისტური რეჟიმი და ასე შემდეგ. ამიტომაც ადოლფ, ასე ვთქვათ, ჰიტლერი 1940 წლის 22 ივნისს იძულებული გახდა, რომ თავს დასხმოდა საბჭოთა კავშირის ტანი, ზუსტად ამას ელოდებოდა. ანუ ნახეთ, და ხდება ზოგადად რუსებს ჩვევიათ საკუთარ ესე ვთქვათ, რომ შეიტყუონ და მერე იტყვის ეს სტალინი გამოაცხადა, რომ აი თავს დაგვესხნენ, დაიწყო ერთი ომი, ჩვენ და შევიარაღდეთ, ხო, ზა სტალინო, ზა როზინო და ასე შემდეგ, ხო, ესეთი დიდი შეძახილებით აღაშფოთებდა საკუთარ ჯარებს, ესეთი დიდ სულისკვეთებას მიანიჭებდა, ხო, ასეც მოხდა. გერმანია თავს დაესხა საბჭოთა კავშირს და როგორც ჩვევიათ რუსებს შეუშვეს, ასე ვთქვათ, საკმაოდ, ასე ვთქვათ, რუსეთის ევროპული ნაწილის ცენტრალურ ტერიტორიაზე, რაც მოხდა გაგახსენეთ 1812 წლის ესე ვთქვათ ნაპოლეონის ლაშქრობას რუსეთში, ხო, როდესაც ნაპოლეონს უშვებენ ბროდინოს ბრძოლაში, იგი იმარჯვებს და მას უშვებენ მოსკოვამდე, მაშინაც ზუსტად იგივე შემთხვევა მოხდა, რომ ქალაქში შეუშვეს, მაგრამ ქალაქის გამაგრება მათ ვეღარ მოხდა, მოახერხეს. ასე იყო ახლოს, ხო, როგორც ჩვენ ვიცით, გერმანული ჯარები მივიდნენ სტალინგრადთან და სწორედ აი სტალინგრადი გახდა მათთვის უკანასკნელი გაჩერება და შემდგომ უკვე წითლებმა, ანუ საბჭოთა კავშირის მეომრებმა დაიწყეს კონტრშეტევა და უკვე მაისის პერიოდში ბერლინი უკვე იყო, ასე ვთქვათ, განაწილებული, ხო, ესე ვთქვათ, დაკავებული. ამიტომაც ეს საკვანძო კითხვა მაინც გაანალიზეთ და იმსჯელეთ თქვენითაც. მე ახლა არ მიყვარს ხოლმე საერთოდ ეს მონოლოგიური საუბარი, რადგან ჩემს თავს აზრს არ გახვევთ თავზე, თქვენ როგორც გონიათ, ისე ჩათვალეთ საჭიროდ. უბრალოდ ეს იყო ჩემი მოსაზრება პირველი და მეორე მსოფლიო ომის დაწყების მიზეზებზე და იმ ქვეყნებზე, რომლებმაც ის დაიწყო. 1945 წელს ისტორიაში ერთ-ერთი უდიდესი და ესე ვთქვათ სისხლის უბრალო მოვლენა დასრულდა, მეორე მსოფლიო ომზე მაქვს საუბარი, და დაიწყო ატომური ხანის ათვლის წერტილი. ხო, დაიწყო ატომური ხანის ათვლის წერტილი. აი ჩვენი საუკუნის მეორე ნახევარში ადამიანმა ისწავლა ატომური ენერგიის, ასე ვთქვათ, შექმნა, უფრო სწორად შექმნილი იყო, ანუ გამოყენება, აი ამ ენერგიის გამოყენება, ხო? ეხლა არა მხოლოდ მშვიდობიანი მიზნებისთვის იყენებდა ადამიანი აი ამ იარაღს, რომელიც შეიძლება, რომელსაც შეეძლო იმ პერიოდში და დღესაც შეუძლია, მაგრამ შემდგომში ჩვენ ნახავთ, რომ გაფორმდა, ასე ვთქვათ, იარაღის გაუვრცელებლობისა და გამოუყენებლობის აქტი დაიდო, რომ არავის არ უნდა გამოეყენებინა ის, რადგანაც ეს არის საკმაოდ, შეიძლება ითქვას, რომ სიცოცხლის მომსპობი ჩვენს პლანეტაზე, ხო? აი ატომური იარაღის არსებობა მსოფლიო პოლიტიკის მთავარ განსაზღვრელ ფაქტორად იქცა.
შესაბამისად შეიცვალა პოლიტიკური ძალთა, სადღაც ესე ვთქვა, თანაფარდობა მსოფლიოში, გაჩნდა სრულიად ახალი ისტორიული მოვლენა და შესაბამისად დაიწყო უფრო სწორად ახალი ისტორიული მოვლენა და ბუნებრივია, რომ ასე ვთქვა, მისი გამომხატველი, ესე ვთქვა, სათანადო ტერმინით შეიქმნა, ამასთან დაკავშირებით, რომელიც პრეზენტაციაზე თქვენს წინ არის წარმოდგენილი, ზე სახელმწიფო. ხო, ეს წოდება მიიღო ორმა სახელმწიფომ, ანუ ზე სახელმწიფო ეწოდა საბჭოთა კავშირს და ამერიკის შეერთებულ შტატებს, საბჭოთა კავშირს და ამერიკის შეერთებულ შტატებს. ახლა რაც შეეხება შემდეგი. ეს წოდება ხომ სოფლის ორმა უძლიერესმა, ასე ვთქვათ, ქვეყანამ დაიგაი, ეს ზოგადად, აი, როგორც გითხარით, საბჭოთა კავშირი და ამერიკის შეერთებული შტატები. სოფლიოში იმ პერიოდში მხოლოდ ამ ორზე იყო ყველაზე დიდი ყურადღება გამახვილებული და ზე სახელმწიფოებში, ხა რა თქმა უნდა, ცენტრალურ სახელმწიფოებში და ისეთ ამათ მერე რომ მოდიოდა, შეიძლება დავასახელოთ დიდი ბრიტანეთი, საფრანგეთი და ასე შემდეგ, მაგრამ ცენტრალური, აი ზე სახელმწიფოები რაც არის, მთლიანად მსოფლიოს ყურადღება გადატანილი და გამახვილებული იყო საბჭოთა კავშირსა და ამერიკის შეერთებული შტატების კონფრონტაციაზე, ანუ დაპირისპირებაზე, ხო? დაპირისპირებაზე. აი ზე სახელმწიფოები ისეთი, ასე ვთქვათ, სახელმწიფოა, რომლის ტერიტორია ადამიანური თუ ბუნებრივი რესურსების, სამეურნეო და სამეცნიერო ტექნიკური შესაძლებლობები, სამხედრო და პოლიტიკური ძალა მნიშვნელოვნად აღემატება სხვა სახელმწიფოებს. ასეთი ორი იყო სწორედ აშშ და სსრკ. აშამე ხო აშშ და სსრკ. აი სწორედ ამერიკის შეერთებულ შტატებს და საბჭოთა კავშირის და მათ მიერ შექმნილი ბლოკების ურთიერთობა, შეიძლება იყოს ურთიერთობას ვერ დავარქმევ, შეიძლება იყოს კარგი და ცუდი, ამ შემთხვევაში ცუდი თვალსაზრისით უნდა გავიაზროთ, იგივე კონფრონტაცია რაც გითხარით, იწყება 1946 წელს და გრძელდება მეოცე საუკუნის მეორე ნახევარში, უკვე გადაიზარდა სერიოზულ დაპირისპირებაში და ეს გრძელდება 1990 წლამდე, სანამ რეიგანმა და გორბაჩოვმა ხელი არ მოაწერეს აი ამ ცივილობის დასრულებას და საბოლოოდ უკვე ეს კონფრონტაცია, დღეს რა თქმა უნდა, დღესაც მიმდინარეობს პოლიტიკური უთანხმოებები, მაგრამ ისეთი ფორმით, როგორიც მაშინ იყო, სრულდება 1991 წლამდე, ხო? 1991 წელს უკვე კი საბჭოთა კავშირის დაშლამდე, ასე ვთქვათ, აი ამ მანძილს მოითვლის, ხო? აი ამ მანძილს მოითვლის. კეთილი. ეხლა ჩვენ უნდა განვიხილოთ აქვე ცივი ომის დასაწყისი, ხო, აი ესე ვთქვათ, ცივი ომით დაუძლურებულმა ინგლისმა, ასე ვთქვათ, ეს ცივი ომით არ უნდა იყოს აქ, ომით დაუძლურებულმა ინგლისმა და საფრანგეთმა, ადრე მსოფლიო პოლიტიკის ლიდერებმა, აი ეს ისე ვთქვათ, მსოფლიო მართლაც ასე იყო, ჩვენ გვახსოვთ პირველი მსოფლიო ომი, სწორედ პირველ მსოფლიო ომში სწორედ მნიშვნელოვანი გამარჯვებები სწორედ მათი თავეს, რადგანაც სამთა კავშირის როდესაც შეიქმნა სამივე ქვეყნის გაერთიანებით 1882 წელს, ერთი ის იყო, რომ 1904 წელს შეიქმნა მეორე ორი ქვეყნის ანტანტა და წინა, ესე ვთქვათ, მსოფლიო ავანს სცენაზე გამოვიდა საფრანგეთი და ინგლისი, ხო, შემდგომში უკვე 1907 წელს შეუერთდა რუსეთიც. აი სწორედ აი ამ, ესე ვთქვათ, მსოფლიო პოლიტიკის ლიდერებმა ადრეულ პერიოდში პირველობა შეერთებულ შტატებს დაუთმეს. ამერიკის შეერთებული შტატები, ესე ვთქვათ, აშშ-მ, ამერიკის შეერთებულ შტატებმა მიიღო ევროპის წამყვანი ქვეყნების შეთავაზება და მათ სამომავლო მოწყობაზე, ასე ვთქვათ, ზრუნვა დაეკისრა მას, ხო, და მასზე უნდა ეზრუნა. აი მსოფლიო მოწყობის ძირითად პრინციპებს შეიცავდა ჯერ კიდევ 1941 წელს აგვისტოში რუზველტისა და ჩერჩილის მიერ ხელმოწერილი ატლანტიკის კარტია. აქ გახლავთ თქვენ პრეზიდენტი რუზველტი და ჩერჩილი და ესეც ატლანტიკის კარტია, აი ესენ პრეზიდენტი რუზველტი. ატლანტიკის კარტია, რომელსაც მოგვიანებით საბჭოთა კავშირით შეუერთდა. ეს ზოგადი პრინციპები იყო: ერების თვითგამორკვევის უფლება, მათი პოლიტიკური არჩევნის თავისუფლება, ანუ ესე ვთქვათ, ღია კარის პრინციპის მსოფლიოს ვაჭრობაში უნდა ვთქვათ, ჩვენ აქვს საზღვაო მიმოსვლის თავისუფლება, ძალისმიერი პოლიტიკის საყოველთაო უარყოფა, მსოფლიოში მშვიდობის უზრუნველყოფა, საერთაშორისო წესრიგის დამკვიდრება და ასე შემდეგ, ხო, ატლანტიკის ქარტიის საყოველთაო, ესე ვთქვათ, ბევრი პრინციპი თავად იმის უდრო ვილსონის 14 პუნქტიდან შედგებოდა, ხო, აი ძირითადი დებულებებს იმეორებდა იმ ჩვენი უდრო ვილსონის 14 პუნქტისგან, რომელიც მაის გამოვიდა კონგრესზე და გამოაცხადა თავისუფლად. ხო, უდრო ვილსონი არის ის პრეზიდენტი, რომელიც 1917 წლიდან ჩაერთო პირველ მსოფლიო ომში და თქვენ იცით, რომ ამერიკის ჩართვა პირველ მსოფლიო ომში და მეორე მსოფლიო ომშიც გამოიწვია. პირველ მსოფლიო ომში გერმანელებმა, როდესაც ჩაძირეს მშვიდობის, ესე ვთქვათ, სამგზავრო ლაინერი დუზიტანია, ხოლო მეორე მსოფლიო ომის პერიოდში მოიხსენება 1941 წლის 7 დეკემბერს, როდესაც
იაპონიამ დაბომბა პერ-ჰარბორი. იაპონიამ დაბომბა ამერიკის შეერთებული შტატების კუნძული პერ-ჰარბორი. კი ბატონო, შემთხვევით ეს გავიაზრეთ. ამერიკის შეერთებული შტატების წარმოდგენა ახალ მსოფლიო, ასე ვთქვათ, წესრიგზე ჩამოყალიბდა ერთიანი მსოფლიოს, ხო, one world, ასე ინგლისური ტერმინით, კონფერენციის სახით. ეს მოსაზრება საბჭოთა კავშირთან, ანუ როგორც მსოფლიოს განუყოფელ ნაწილთან, ეხლა მიუხედავად იმისა, რომ ის შემდგომში გამოეყო და ის საერთოდ ცალკე ტერიტორია იყო და ის საერთოდ ცალკე შეიძლება ითქვას, რადგან აი რკინის ფარდას ვახსენებ შემდგომ, მაინც რაც არ უნდა იყოს, ის იყოს მსოფლიოს განუყოფელი ნაწილი და სწორედ ასე ვთქვათ, მასთან თანამშრომლობასაც გულისხმობდა აი ეს ქარტია. ერთიან მსოფლიოში მშვიდობის და კეთილდღეობის საფუძველი, ესე რომ ვთქვათ, ერთიანი თავისუფალი ბაზარი, ხო, one market ინგლისურად, უნდა აი ეს უნდა გამختارიყო, ხო, ერთიანი თავისუფალი ბაზარი უნდა გამختارიყო, ხო. ერთიან თავისუფალ სამყაროში დემოკრატიის, სამრეწველო ტექნიკური და სოციალური პროგრესის გამავრცელებელი შეერთებული შტატები უნდა გამხდარიყო. ან პირველობა მაინც შეერთებულ შტატებს ეკისრება ევროპული ქვეყნების თქმით. მაგრამ, აი აქ არ უკვე მაგრამ, სწორედ აი ამ ერთი შეხედვით ლიბერალურ საერთაშორისო სისტემაში მიჩქმალული იყო სწორედ ის, ესე ვთქვათ, დაპირისპირებები, რომელიც აი ცივი ომის შემდგომი ერთ-ერთი დაწყების საბაბი, არა საბაბი არა, მიზეზი გახდა, მიზეზი. კერძოდ, მაგალითად შეიძლება ითქვას, სხვადასხვა რეგიონში ახლად მოპოვებული ბაზრების შენარჩუნება უნდოდა, ხო, ასე ვთქვათ, ამერიკული ეკონომიკური იმპერიალიზმს სოფლიო სხვადასხვა რეგიონში ახლად მოპოვებული ბაზრების შენარჩუნება უნდოდა, ასე რომ ეს რეგიონები არ იყო დაზღვეული შეერთებული შტატების პოლიტიკური ზოგჯერ კი სამხედრო ზეგავლენისგან. ხო, აი აქ იყო უკვე ორი მხარე, ეხლა სანამ გადავიდოდით ესე ვთქვათ ამაზე რომ ვისაუბროთ, აი რა გახდა ცივი ომის დაწყების მიზეზი, ხო, ეს არის ერთ ძირითადი პასუხი საბჭოთა კავშირის ექსპანსიონიზმს, ამას ეხლა ვიტყვით, ხო. აი მეორე მხრივ უკვე ეს ერთი იყო ეს ბაზრის პრობლემა, სოფლიოში და ეკონომიკა, ხოლო მეორე მხრივ ომში ყოფილი მოკავშირეების ესე ვთქვათ შეურიგებენ მოწინააღმდეგებად გადაქცევის და მათ შორის ცივი ომის დაწყების მიზეზი სწორედ საბჭოთა კავშირის ექსპანსიონიზმი გახდა, ხო? აი საბჭოთა კავშირმა უგულებელ ხო ატლანტიკის ქარტი 1951 წელს გაფორმებული და სწორედ აი ეს მთავარი მიზეზი ერთ-ერთი მდგომარეობდა და ესე ვთქვათ ერთ-ერთი მთავარი მიზეზი, აი პრინციპი, მოდით ასე ვთქვათ, შელახა ესე ვთქვათ ერთა თვით გამორკვევის უფლება, ისარგებლა ომში გამარჯვებულის მდგომარეობით და სამხედრო ძალით დაიწყო საკუთარი გავლენის სფეროების, ასე ვთქვათ, დაშინება და აი სფეროს შექმნა, მოპოვება აღმოსავლეთ და ცენტრალურ ევროპაში, ხო? სწორედ აი ამ რეგიონში, აი ამ რეგიონების სახელმწიფოებში კრემლის მორჩილი რეჟიმების შექმნით საბჭოთა კავშირმა დასავლეთის გავლენის გავრცელებისაგან თავი, ესე ვთქვათ, აი როგორ ვთქვათ, შეიზღუდა იძულებით მოკავშირეთა სარტყელი. აი ამ შემთხვევაში უკვე ამან სცენაზე გამოდის ინგლისის ყოფილი პრემიერ-მინისტრი 1950 ეს უკვე პრემიერ-მინისტრი აღარ არის იმ პერიოდში, 1955 წელს კი უკვე პრეზიდენტად აღარ ხვდება, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, ჩატარდა, ნახეთ, ამასაც მინდოდა გამემახველებინა ყურადღება, სანამ ფულტონის შეხვედრაზე გადავალ, კარგად დაუკვირდით. მოკლედ, არსებობს მეორე მსოფლიო ომის შემდეგ ჩატარდა სამი კონფერენცია. 1953 წელს ეს კონფერენცია ჩატარდა თეირანში, 1955 წელს ეს კონფერენცია ჩატარდა ყირიმში, იალტაზე და 1955 წელსვე ეს კონფერენცია ჩატარდა პოცდამში. ახლა კარგად დაუკვირდით. სამივე კონფერენციაზე ერთი ადამიანი უცვლელია. ვინ არის ეს ადამიანი? ეს არის სტალინი. ყველა კონფერენციაზე ზის, ასე ვთქვათ, გამოჭიმული თავის, ასე ვთქვათ, თეირანის ხაკისფერ პიჯაკში. რაც შეეხება შემდგომებს, ნახეთ, თეირანის კონფერენციაზე სტალინი, რუზველტი და ჩერჩილი, საბჭოთა კავშირის მეთაური, ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი და დიდი ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრი. მერე იალტის კონფერენციაზე სტალინი, ტრუმენი და ჩერჩილი. სტალინი და ჩერჩილი უცვლელად რჩებიან, მაგრამ 1955 წლიდან უკვე ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი არის ჰარი ტრუმენი, რომელსაც ჩვენ ახლა დღეს შევეხებით.
ამ კონფერენციაზე და 1945 წელსვე, როდესაც გამართა პოტსდამის კონფერენცია, იქ უკვე არიან სტალინი, ტრუმენი და აღარ ხვდება უკვე პრემიერ-მინისტრად უინსტონ ჩერჩილი, რადგანაც იქ არის კლიმენტ ეტლი. ესე ვთქვა, ახალი დიდი ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრი. ამიტომაც 1946 წელს, ესე ვთქვა, უინსტონ ჩერჩილი ჩადის, ასე ვთქვა, ამერიკის შეერთებულ შტატებში, ხო, ჩადის ამერიკის შეერთებულ შტატ მისურში, ქალაქ ფულტონში. ასე ვთქვა, ამერიკის შეერთებული შტატების ერთ-ერთი შტატ მისურში და აი ამ შტატის ქალაქ ფულტონში. ჩერჩილი ფულტონში ხვდება უდრო უილსონს და სიტყვით გამოდის ფულტონის უნივერსიტეტში. ჩერჩილი აცხადებს, რომ სოციალისტური საცეცების შესაჩერებლად, რომლებიც ევროპის ტერიტორიაზე სულ უფრო და უფრო მოიწევდა, ევროპაში უნდა ჩამოფარებულიყო რკინის ფარდა. ამიტომაც ჩერჩილის თქმით, როგორც ვამბობთ, აღმოსავლეთ ევროპას რკინის ფარდა ჩამოეფარა უკვე, ესე ვთქვათ, უნივერსიტეტში გამოვიდა. თქვენ მოგეხსენებათ, როდესაც სტუდენტებთან გამოდის ესეთი მნიშვნელოვანი პიროვნება და მოაზროვნე, როგორც არის ჩერჩილი, და მის სიტყვას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მსოფლიოში, მიუხედავად იმისა, ეხლა ორიოდეს სიტყვა დღევანდელობასთანაც თქვა, ხო, ესე ვთქვათ, ეს ხალხი რა დღეშია, ხო, ვერ იაზრებენ ისტორიას, მიადგნენ ძეგლებს დღესდღეობით, აი სწორედ დღევანდელ ამბავს გულისხმობ, როდესაც ეს რასიზმისა და ასე შემდეგ აი პრობლემების ამბებია ატეხილი მსოფლიოში და ჩერჩილის ქანდაკებასაც მიაყენეს ძალიან დიდი შეურაცხყოფები. მათ შორის ეხლა აღარ ვსაუბრობ ამერიკის ზოგზოგი პრეზიდენტზე და მხედართ მთავარზე, ნუ ისტორიულ პირებზე ხო საერთოდ. ფაქტობრივად დღევანდელ ცხოვრებაში აი ამ ადამიანების ისტორიას შლიან. ამაზე აღარ გამომახვილებ ყურადღებას, წესით უკვე ის პერიოდია, რომ ამაზე აბიტურიენტები თავისუფლად უნდა აზროვნებდეთ. რაც შეეხება შემდეგს, ჩერჩილი აცხადებს, რომ ეს ხო, ეს თქვით უკვე, რკინის ფარდა უნდა ჩამოეფაროს და ჩამოეფარაო, ასეც თქვა. ჩერჩილის თქმით, რკინის ფარდას უნდა გამოეყო ორი ერთმანეთთან დაპირისპირებული ბანაკი, კაპიტალისტური და სოციალისტური გაყოფა. კაპიტალისტური ქვეყნები ეს ევროპის და ამერიკის ქვეყნები და რაც შეეხება სოციალისტურს, ეს არის სოციალიზმი, მოგეხსენებათ, არის SRK, საბჭოთა კავშირის ეს ქვეყნები უნდა გაყოფილიყო ორ ბანაკად. ინგლისის ყოფილმა პრემიერ-მინისტრმა SRK-ს წინააღმდეგ ლაშქრობას ჯვაროსნული ლაშქრობა დაარქვა. რა მიზეზით შეიძლება ეს ჯვაროსნული ლაშქრობა შემდეგში კიდევ ხდება ერთ ესე ვთქვა მოაზროვნესთან, მე შემდეგზე გვექნება ამაზე საუბარი დღესვე. რა აი ისნება კითხვა, რა მიზეზით შეიძლება ეთქვა ჩერჩილს სიტყვა ჯვაროსნული? რატომ უნდა გამოიყენებინა მას სიტყვა ჯვაროსნული ლაშქრობა საბჭოთა კავშირის წინააღმდეგ? აქვე გეტყვით, ეხლა მე ნამდვილად არ ვიცი ვინ რა აზრზე წახვალთ ამ შემთხვევაში, მაგრამ უმეტესობა, ვინც ეხლა სანამ ახსნას დავიწყებ, უკვე თავში გაგიელოდა, ამიტომაც მე ვალდებული ვარ ვებინარის პერიოდში ყველაფერი რა კითხვასაც დავსვამ, პასუხი გავცე თეორიულ მასალაში და შემდეგზე ისე გადავიდე პრაქტიკაში, რომ თქვენ ამაში ასე ვთქვათ უკვე გაწაფულები იყოთ. რა მიზეზით შეიძლება ესე ვთქვათ ეთქვა ჩერჩილს სიტყვა ჯვაროსნული? საბჭოთა კავშირი როგორი რელიგიური წყობის არის ჯერ კიდევ ლენინის პერიოდიდან. საბჭოთა კავშირი გახლავთ რელიგიით ათეისტური, იქ იყო მთლიანად ათეიზმი. ანუ ნახეთ რა ხდება. ჩერჩილმა ეს სიტყვა ჯვაროსნული გამოიყენა, იმიტომ ანუ ჯვაროსნული ლაშქრობა რას ნიშნავს? ჩვენ შუა საუკუნეებში სწორედ მე წავიკითხე ეს ლექცია აი ამ კურსის განმავლობაში და იქ ჯვაროსნულ ლაშქრობას რა მიზნით აწყობდნენ? ეს იყო ქრისტიანული საღვთო ომი იმ შუა საუკუნეებში მუსლიმების წინააღმდეგ და ურწმუნოების წინააღმდეგ. ანუ ჩერჩილმა ზუსტად ესა თქვა, რომ ასე ვთქვათ, წამოვიწყოთ ჯვაროსნული ლაშქრობა საბჭოთა კავშირის წინააღმდეგ. ანუ საბჭოთა კავშირი რადგანაც არის ათეისტური, ამიტომაც მის წინააღმდეგ იგი იწყებს საღვთო ომს. საღვთო ომს. კეთილი. ეხლა ეს არის სწორედ 1946 წლის 5 მარტი, უინსტონ ჩერჩილის შეხვედრა, ჩერჩილის სიტყვა ფულტონში, აშშ მისური შტატი, როგორც გითხარი. და ეხლა რას ამბობს ეს ჩერჩილი? ამერიკის შეერთებული შტატები ამჟამად თავისი ძლიერების ზენიტშია. ამერიკული დემოკრატია ზეიმობს, მაგრამ მას დიდი პასუხისმგებლობაც აკისრია მომავლის წინაშე. ვფიქრობ, ჩვენ ინგლისურენოვანი ქვეყნები შევძლებთ როგორც ომის დროს, ისე მშვიდობიან ეპოქაშიც სათანადო სიმაღლეზე წარმოვაჩინოთ თავი. სათანადო წინააღმდეგ წარმოვაჩინოთ თავი.
Anu nachet inglisur enovan kveqnebs mimart ese vtkvat aertianebs, rogor etian rasas. Ekha nachet am ras saintereso rames ambobs shemdgomshi. Arastori ikneboda atomuri bombis, romelis amjamat ashshs Did Britainsa da Kanadas akt, shekmnis saidumloeba da gamotsdileba gavtseldes msoplioshi. Chven ushishrad unda gamovatsxadot თავისუფლებისა და ადამიანის უფლებების დიადი პრინციპები, რომლებიც ინგლისურენოვანი სამყაროს ერთობლივი მემკვიდრეობაა და განვითარდა. ეს პრინციპები გულისხმობს, რომ ნეპირველი, ნებისმიერი ქვეყნის მოსახლეობას აქვს უფლება კონსტიტუციის ფარგლებში თავისუფალი, ესე ვთქვათ, გაუყალბებელი არჩევნებით აირჩიოს ან შეცვალოს მართველობის ფორმა. მეორე, უნდა ბატონობდეს სიტყვისა და ბეჭდვის თავისუფლება. მოსამართლეები არ უნდა განიცდინენ რაიმეზე გავლენას იმისათვის, რომ იმოქმედოს მოსახლეობის უმრავლესობის მიერ მოწონებული ან ტრადიციით განმტკიცებულმა, ასე ვთქვათ, კანონებმა. ესე ვთქვათ, შეცინიდან ბალტიის ზღვაში, ვიდრე ტრეისტამდე, ადრიატიკაში კონტინენტზე ჩამოეშვა რკინის ფარდა. ფარდის იქით ცენტრალური და აღმოსავლეთ ევროპის ძველ სახელმწიფოთა ყველა დედაქალაქია: ვარშავა, ბერლინი, პრაღა, ვენა, ბუდაპეშტი, ბელგრადი, ბუქარესტი, სოფია. ყველა ეს რეგიონი არა უბრალოდ საბჭოთა გავლენის ქვეშაა, არამედ მოსკოვის მხრიდან მზარდ კონტროლს განიცდის. ფარდის მეორე მხარეს და სხვა შემაშფოთებელი მოვლენები ხდება. რუსეთისგან ძალიან შორს, სოფლიოს მრავალ ქვეყანაში შექმნილია კომუნისტური მეხუთე კოლონიები, რომლებიც მოსკოვიდან ღებულობენ, ესე ვთქვათ, დირექტივებს. სოფლიოში მშვიდობისათვის საჭიროა ერთიანი ევროპა. მე თავს მოვალედ ვთვლი, დაგიხატოთ ის ჩრდილი, რომელიც აღმოსავლეთსა და დასავლეთს მთელ მსოფლიოს ეცემა. პირველ ომს შემდგომ, ვერსალის ხელშეკრულების ხელმოწერისას, ანუ ეს გულისხმობს პირველ მსოფლიო ომს შემდგომ, ვერსალის ხელშეკრულების ხელმოწერისას გვქონდა დიდი იმედი და უსაზღვრო წმენა, რომ ომი აღარ იქნებოდა და ერთა ლიგა ძლევამოსილი გახდებოდა. დღეს ასეთი იმედი არ გვაქვს. არ მინდა დავიჯერო, რომ ახალი ომი გარდაუვალია, ჩვენი ბედი ჩვენ ხელთაა და ჩვენ შეგვიძლია მომავლის ხსნა. არ მჯერა, რომ რუსეთს სურს ომი, ომის დროს ჩვენს რუს მეგობრებზე დაკვირვება, დამარწმუნა, რომ ისინი ყველაზე მეტად ძალას ცემენ პატივს და ყველაზე ნაკლებად სამხედრო სისუსტეს. ჯერ კიდევ 1933 ან 1935 წელს ერთი გასროლის გარეშე შეიძლებოდა იმ საშინელების შეჩერება, რაც მოხდა. ანუ 1933 წელს რას გულისხმობს? ეს არის ჰიტლერის და ნაცისტური გერმანიის ხელისუფლებაში მოსვლა, ხო? 1933 წელს მოვიდა ადოლფ ჰიტლერი ხელისუფლებაში, ხოლო 1935 წელს უკვე აი ესე ვთქვათ, ის მოლაპარაკებების დაწყება ევროპაში, რომლებიც ადოლფ ჰიტლერმა წამოიწყო, ხო? მთელი რიგი დაპირისპირებები. რაც მოხდა? და დღეს გერმანია იქნებოდა ძლიერი, აყვავებული და პატივსაცემი ქვეყანა. მაშინ არის უკვე ჩემი მოსმენა და ჩვენ საშინელ ომში აღმოჩნდით ჩართული. ეს არ უნდა განმეორდეს ბრიტანეთის თანამეგობრებმა და ამერიკის შეერთებულმა შტატებმა უნდა იმოქმედოს ერთობლივად ყველა მიმართულებით. ეს იქნება უშიშროების სრული გარანტია. აი ეს არის ჩერჩილის სიტყვა, რომელიც წარმოთქვა პულტონის უნივერსიტეტში მისური შტატში. კეთილი. ეხა იოსებ სტალინის ინტერვიუ ჩერჩილის სიტყვასთან დაკავშირებით გაზეთ პრავდა 1946 წლის 14 მარტი, ანუ 5 მარტს გამოვიდა ჩერჩილი პულტონში და 14 მარტს უკვე მოხვა სტალინის წერილი. ვიამას ვაფასებ სახიფათო განცხადებად, რომლის მიზანია მოკავშირე სახელმწიფოებს შორის განხეთქილების თესლის ჩაგდება და თანამშრომლობის გართულება. ბატონი ჩერჩილი გვესაუბრება ომის გამჩაღებლის პოზიციიდან და მას ჰყავს თანამოაზრეები ბრიტანეთისა და შტატებში.
ისინი ჰიტლერს მაგონებენ. ჰიტლერმაც რასობრივი თეორიით დაიწყო. ბატონი ჩერჩილიც ომის დაწყებას რასობრივი თეორიით აპირებს, რომ ინგლისურ ენაზე მოლაპარაკე ერები არიან სრულყოფილნი და მოწოდებული მსოფლიოს ბედის განმგებლად. ბატონი ჩერჩილი უბოდიშოდ ცდილობს, როდესაც აფასებს ევროპაში შექმნილ ვითარებას, ბერლინსა და ვენაში არავითარი სრული საბჭოთა კონტროლი არ არსებობს. გერმანია სსრკ-ში შემოიჭრა სწორედ იმის წყალობით, რომ აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებს მართავდნენ საბჭოეთისადმი მტრულად განწყობილი მთავრობები. ომში სსრკ-მ, ანუ საბჭოთა სოციალისტური რესპუბლიკების კავშირმა, გაიღო მოკავშირეებზე ბევრად მეტი მსხვერპლი. 7 მილიონი საბჭოთა მოქალაქე იკანჯებოდა გერმანულ ბანაკებში. ისმება კითხვა: რა არის საოცარი იმაში, რომ ჩვენ გსურს ამ ქვეყნებს შემდგომში მართავდნენ ჩვენ და მი ლოიალურად განწყობილი მთავრობები? კომუნიზმის გავლენის ზრდა მთელ მსოფლიოში საგრძნობია და ეს კანონზომიერია. სწორედ კომუნისტურმა მოძრაობამ იბრძოლა გმირულად და იხსნა მსოფლიო ფაშიზმის საფრთხისგან. აქაც ნახეთ, ფაშიზმი სახელდება. იმ პერიოდში ცუდად ჰქონდათ გააზრებული ფაშიზმი, ეს არის იტალიური ფაშიზმი და ამ შემთხვევაში უნდა იყოს მსოფლიო ნაციზმის საფრთხისგან, იმიტომ რომ ნაცისტური იყო გერმანია. ძალიან ბევრი ფაშიზმის და ნაციზმის იდეოლოგია ერთი და იგივე ჰქონია, მაგრამ მე შემიძლია დავასახელო შემდგომში უკვე შემდეგი ლიტერატურები, რაც ეს წამყვანი ლიტერატურები, რაც დაგანახებთ მათ სხვაობას. გასაგებია, რომ ბატონ ჩერჩილს ეს არ მოსწონს. მას არც პირველი მსოფლიო ომის შემდგომ რუსეთში საბჭოთა რეჟიმის გამარჯვება მოსწონდა. სწორედ მან ატეხა განგაში და საბჭოთა რუსეთის წინააღმდეგ 14 სახელმწიფო სამხედრო ლაშქრობა მოაწყო ისტორიის ჩარხის უკუღმა დასატრიალებლად. აი ეს გახლავთ იოსებ სტალინის ინტერვიუ ჩერჩილის სიტყვასთან დაკავშირებით ჟურნალ პრავდაში 1946 წლის 14 მარტს, ხო? ეს იყო, ასე ვთქვათ, რა შეიძლება 5 მარტს გამოვიდა უკვე, რა ქვია, ჩერჩილი ფულტონში სიტყვით და ზუსტად 9 დღეში უკვე სტალინმაც მოაყოლა გაზეთ პრავდაში აი ესეთი თავისი წერილი, ხო? ეხლა ამაზე მე ეხლა გისვათ რამდენიმე კითხვას. გაანალიზეთ სტალინის დიპლომატიური თვისება, სტალინის მიმართვა ჩერჩილისადმი და როგორ ფიქრობთ თქვენ საბჭოთა რეჟიმის შესახებ, ანუ სტალინის მოხსენებით საბჭოთა რეჟიმის შესახებ, იმაში რა ქვია, სოფლიოში. კეთილი. აი ამაზე იფიქრეთ. ახლა უკვე უნდა გადავიდეთ ჩვენ შეკავების პოლიტიკაზე, რომელიც ესეთი მნიშვნელოვანი საკითხი გახლავთ ცივი ომის მსვლელობის პერიოდში. და აღმოსავლეთ და დავიწყოთ ახლა განხილვა, ხო? აღმოსავლეთ და ცენტრალურ ევროპაში მიმდინარე მოვლენების ზეგავლენით შეერთებული შტატების მთავრობა შეცვალა დამოკიდებულება საბჭოთა კავშირის მიმართ და მასთან ურთიერთობის ოფიციალურ პოლიტიკას შეკავების დოქტრინა დაუდო საფუძვლად. დოქტრინის ავტორი იყო ჯორჯ, ასე ვთქვათ, კენანი. ჯორჯ კენანი. აი სწორედ კენანის აზრით საბჭოთა კავშირის აშკარა ტერიტორიული ექსპანსია დასავლეთში, კერძოდ შეერთებულ შტატებს უნდა შეეჩერებინა ძალისმიერი პოლიტიკით და მეთოდებით, ხოლო მოსკოვის გავლენის, ასე ვთქვათ, შეფარვით გავრცელება დასავლეთი, დასავლეთ ევროპის ასე ვთქვათ ზოგიერთი სახელმწიფო იგულისხმება, ეს არის საფრანგეთი, იტალია, მაგალითად საფრანგეთი, იტალია, კომუნისტური პარტიების ამოქმედება, რომლებიც კრემლიდან იმართებოდა, უხვი ეკონომიკური დახმარებით უნდა შემოფარგლულიყო. ხო, ეს გასაგები, ეს არის სწორედ შეკავების პოლიტიკა, რომელიც უნდა დავიმახსოვროთ ჩვენ. კეთილი. ეს არის 1946 წელი. შემდეგ მოდის უკვე ტრუმენის დოქტრინა. თქვენ ნახაზე ხედავთ ჰარი ტრუმენს. ჰარი ტრუმენი არის ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი. აი სწორედ ესე თქვა, ჯორჯ კენანის დოქტრინა ამოქმედდა მაშინაც, როცა გაწითლების საფრთხე საბერძნეთსაც დაემუქრა. საბერძნეთ და ამერიკის შეერთებულმა შტატებმა საჯაროდ გამოხატა დამოკიდებულება საბჭოთა კავშირის პოლიტიკის მიმართ. 1947 წელს პრეზიდენტმა ჰარი ტრუმენმა თავის მიმართვაში კონგრესისადმი გამოაცხადა მზადყოფნა ყოველმხრივ დახმარებოდა არა მხოლოდ ამ
ბალკანურ ქვეყანას, არამედ საერთოდ თავისუფალ ერებს. მათ ბრძოლაში შინაური შეიარაღებული უმცირესობისა თუ გარეშე ძალების წინააღმდეგ. ტრუმენის დოქტრინით გათვალისწინებულმა სამხედრო და ეკონომიკურმა დახმარებამ დასავლეთისათვის სასურველი შედეგი გამოიღო. ბერძენი კომუნისტები დამარცხდნენ და ამერიკის შეერთებულმა შტატებმა შეძლო ბალკანეთზე კომუნისტების, ესე ვთქვათ, გავლენის შეჩერება, ხო, გავლენის გაფართოების შეჩერება, მოდი ასე დავარქვათ. ეს გახლავთ, როგორც გითხარით, ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი ჰარი ტრუმენი 1955 წლიდან. კეთილი. გადავიდეთ შემდეგზე. მარშალის გეგმა, რომელიც ასე ქვია შემდგომ ჩვენს გეგმას და აი შეკავების პოლიტიკის კიდევ ერთი ხერხი დასავლეთ ევროპის ომის შემდგომი დანერგილი, ესე ვთქვათ, მეურნეობის აღდგენა იყო. ეკონომიკურად ძლიერი ევროპა კომუნიზმისთვის გადაულახავს სიმაგრედ უნდა ქცეულიყო, რადგანაც კომუნიზმი აღარ გადმოსულიყო იმ თავისი საცეცებით, როგორც ჩერჩილმა თქვა, დასავლეთისკენ, კაპიტალისტური ქვეყნებისკენ. ეს გახლავთ ჯორჯ მარშალია, თქვენ პრეზენტაციაზე ახლა ხედავთ. ეკონომიკურად, ხო, 1957 წელს მოხდა ეს მარშალის გეგმის გამოქვეყნება, ისევე როგორც ტრუმენის დოქტრინის. 1957 წელს ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანმა ჯორჯ მარშალმა ევროპას ეკონომიკის აღდგენის პროგრამა შესთავაზა. მარშალის გეგმა ასევე ითვალისწინებდა საბჭოთა კავშირის დახმარებასა და მის ევროპელი მოკავშირეებისათვის დახმარების ხელის გაწევას. მაგრამ საბჭოთა კავშირმა ბუნებრივია ეს მოსალოდნელიც იყო, რომ ეს დახმარება უარყო. 1952-52 წლებში ორგანიზაციის წევრმა სახელმწიფოებმა, სულიყო 16 ქვეყანა, შეერთებული შტატებისგან 14 მილიარდ დოლარად შეფასებული დახმარება ნედლეული საქონლისა და კაპიტალის სახით მიიღო. ახლა რაც შეეხება ევროპის სახელმწიფოებმა, კი როგორც ვთქვით ახლა, ასე ვთქვათ, 1958 წელს შექმნეს ევროპის ეკონომიკური თანამშრომლობის ორგანიზაცია, ხო, OECD, ასე ვთქვათ, Organization for European Economic Cooperation. აი ეს არის სწორედ, ასე ვთქვათ, მარშალისეული გეგმით გათვალისწინებული ევროპის სამეურნეო აღორძინების პოლიტიკა. ხო, აი ეს კარგად დავიმახსოვროთ. და ასევე მინდა გთხოვოთ, რომ გაანალიზოთ თითოეული დოქტრინა რა გითხარით, აი პოლიტიკური დებულება, რომ თავიდან ეს ლექსიკონით გამარტებით, თქვენ ასე უკვე დოქტრინას რო ვახცენებ, ეს თავში უნდა გაგიოვოთ, უცბად რომ რას ნიშნავს დოქტრინა. ამასთან დაკავშირებითაც გირჩევთ, რომ იმსჯეროთ. დააფიქსიროთ თქვენი მოსაზრება. ისმევა კითხვა, რატომ შესთავაზე საბჭოთა კავშირს, აი აქ, მაში რა ქვია, ეკონომიკური, აი ესე ვთქვათ, ეკონომიკური თანამშრომლობის ორგანიზაციაში რომ მიიღო მას მონაწილეობა, ხო, აი ვიმსჯელოთ ამაზე. აი ახლა ტრუმენის დოქტრინა და მარშალის გეგმა, რას ამბობს ისტორიკოსი ალან პალმერი. დომინოს თეორია იყო აშშ-ს საგარეო პოლიტიკური კონცეფცია, რომლის მიხედვითაც თუ დედამიწის რომელიმე რეგიონში დაემხობოდა პროდასაურული რეჟიმი, ეს გამოიწვევდა მთავრობათა დაცემას მეზობელ ქვეყნებშიც, როგორც ეცემა ერთიმეორის მიყოლებით დომინოს ქვეყნები. ეს თეორია წარმოადგენდა ლაოსში, კამბოჯასა და ვიეტნამში ამერიკის ჯარების შესვლის საფუძველს. თეორია აქტუალური იყო მეოცე საუკუნის 50-იან 60-იან წლებში. 70-იან წლებიდან ამ თეორიამ მნიშვნელობა დაკარგა. აი ამაზე ამბობ ზუსტად, ესე ვთქვათ, ისტორიკოსი ალან პალმერი. ო, ამ წყაროსთან დაკავშირებით ძალიან გთხოვთ გაიაზრეთ, რას ნიშნავს ეს დომინოს თეორია, რატო უწოდებს მას ეს დომინოს თეორიას და ასე შემდეგ, ხო? კი ბატონო, ეხლა რა ხდება? ეს თეორია წარმოადგენს სწორედ ასე ვთქვათ, მეოცე საუკუნის 50-იან 60 წლებზე ამახვილებს თან ყურადღებას. ნახეთ ახლა რა ხდება. ეს არის უკვე ტრუმენის შეკავების დოქტრინის მოკლე ვერსია და მე ამას გაგირჩევ. ჩვენი ქვეყნის საგარეო პოლიტიკა და ეროვნული უშიშროება საფრთხის წინაშია. ამერიკის შეერთებულმა შტატებმა სოფლიოს მომავალი მშვიდობიანი განვითარებისთვის ხელი შეუწყო გაერთიანებული ერების ორგანიზაციის შექმნას, რომელიც მოწოდებულია დაიცვას მისი წევრების დამოუკიდებლობა და თავისუფლება. ჩვენ მხარი უნდა დავუჭიროთ თავისუფალ ერებს, მათ დემოკრატიულ ინსტიტუტებს და ეროვნულ მთლიანობას ტოტალიტარული რეჟიმებისგან მოსალოდნელი აგრესიის შემთხვევაში.
ამით ჩვენ შესაბამისად დავიცავთ ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოებასაც. ამერიკის შეერთებული შტატებში 1341 მილიარდი გაიღო მეორე მსოფლიო ომში გამარჯვებისთვის. ეს არის ინვესტიცია მსოფლიოს თავისუფლებისა და მშვიდობისათვის. დახმარება, რასაც მე ვითხოვ საბერძნეთსა და თურქეთისთვის, ამ ინვესტიციის მხოლოდ 0.1%-ია. საღი აზრია, რომ ჩვენ უნდა შევინარჩუნოთ ჩვენი ინვესტიცია და დავწმუნდეთ, რომ ამ ყველაფერს ამაო დარჩაულია ტოტალიტარიზმის მარცვალი, ყვავის და იზრდება სიღარიბისა და ომის ნიადაგზე. ეს მარცვალი ბოლომდე იზრდება, როდესაც კვდება ადამიანთა იმედი უკეთეს მომავალზე. ჩვენ ამ იმედს უნდა დავეხმაროთ. სოფლიო თავისუფალი ერები მოგუმართავენ თხოვნით, მხარი დაუჭიროთ მათ თავისუფლებას. თუ კი ჩვენ ეჭვის შეგვეპარება ჩვენს ლიდერობაში, მაშინ საფრთხის წინაშე მშვიდობას მთელ მსოფლიოში, შესაბამისად საფრთხის წინაშე დავაყენებთ ჩვენი ერის კეთილდღეობას. აი ეს არის სწორედ ტრუმენის შეკავების დოქტრინა, ხო, რომელზეც ახლა ესე ვთქვათ ამ შემთხვევაში ვსაუბრობ. შემდეგ აშშ-ის სახელმწიფო მდივანის ჯორჯ მარშალის სიტყვა ჰარვარდის უნივერსიტეტში 1947 წლის 5 ესე რა ქვია 5 ივნის ბოლო 10 წლეულში ევროპაში უაღრესად არანორმალური პირობები იყო. სახალხო მეურნეობის ყველა მიმართულება ომისთვის ესე ვთქვა მიმართულება ომისთვის მზადების ციებ ცხელება მოიცვა. მანქანებმა ამოწურა რესურსი და ასე ვთქვათ დაძველდა. ნაცისტთა დამანგრეველი კანონით ყველა საწარმო გერმანული სამხედრო მანქანის საჭიროებას იყო მორგებული. უძველესი კომერციული კავშირები, კერძო დაწესებულებები, ბანკები, სადაზღვეო კომპანიები, ასე ვთქვათ სანაოსნოები გაქრა. გაკოტრდა ან მათი ნაციონალიზაცია, მოხდა. ევროპის საქმიანი სფერო ომმა სრულებით გაანადგურა. მართალია, რომ მომდევნო 3-4 წელიწადში ევროპის მოთხოვნა უცხოურ, ძირითად ამერიკულ წარმოებასა და სხვა აუცილებელ პროდუქციაზე რამდენჯერმე გადააჭარბებს მის ამჟამინდელ ესე ვთქვა გადახდისუნარიანობას და სწორედ ესე ვთქვა ევროპას ესაჭიროებოდა მნიშვნელოვანი დამატებითი დახმარება. ხო, ეს იყო წინააღმდეგ შემთხვევაში, იგი შეეჯახებოდა ეკონომიკური, პოლიტიკური და სოციალური მდგომარეობის სერიოზულ გართულებებს. აი ამერიკის შეერთებული შტატების მთავრობა გაუგებს და დაეხმარება ნებისმიერ მთავრობას, ვისაც ექნება სურვილი დაეხმაროს სხვა ქვეყანას აღდგენის პროცესში. ჩვენგან დახმარებას ვერ მიიღებს ვერც ერთი ის მთავრობა, ვინც შეეცდება ამ გეგმის დაბლოკვას. მეტიც ამის მოსურნე მთავრობა თუ პოლიტიკური ჯგუფი, ვინც შეეცდება ადამიანთა სიღარიბის ხარჯზე მიიღოს პოლიტიკური ან სხვა სახის ესე ვთქვათ დივიდენდები, შეეჯახება ამერიკის შეერთებული შტატების მთავრობის წინააღმდეგობას. ისე ზოგადად აქ უნდა გავითვალისწინოთ, ხა ამერიკის შეერთებულ შტატებს ყველგან აქვს თავისი ინტერესები. არც ერთი, აი განსაკუთრებით აბიტურიენტებზე ზოგადად ვინც ისმენს უყოლას გეუბნებით, არც ერთი სახელმწიფო, განსაკუთრებით მოწინავე ზე სახელმწიფო, როდესაც ხა ამ შემთხვევაში ამერიკა მოვიყვანები მაგალითად, არ გაუკეთებს სხვა ქვეყანას სიკეთეს და არ დაეხმარება, თუ იქ მისი რაიმე ინტერესი არ დევს. ამაზე გამახვილეთ ყურადღება, ხო? კეთილი. დანოვის დოქტრინა ორი ბანაკის თეორია, ანუ თქვენ აქ ხედავთ ორი მტრული ბანაკი. ეს რკინის ფარდა, შეიძლება ასე ვუწოდოთ, რომლითაც გაყოფილი იყო ორი ესე ვთქვათ ნაწილი. ეხა იუგოსლავია, ეს მოიხსენებათ ბალკანეთის ქვეყნები გადარჩენილ გასაბჭოებას, მაგრამ ბულგარეთი 1946 წელს, რუმინეთი 1947 წელს, უნგრეთი 1947 წელს, ჩეხოსლოვაკია 48 წელს და პოლონეთი 1947 წელს, მოკლედ ესე ვთქვათ ეს ტერიტორიები საკმაოდ მძიმე იმას რა ქვია ვითარებას განიცდიდნენ. ხო, ესენი მოხდნენ რკინის ფარდის იქით საბჭოთა კავშირისეულ ნაწილში. მარშალის გეგმის მიღებამ ერთი მხრივ ხელი შეუწყო ევროპის ინტეგრაციას, მეორე მხრივ კი
გააღრმავა აღმოსავლეთ-დასავლეთის კონფრონტაცია. საბჭოთა კავშირმა მარშალის გეგმას ჟდანოვის დოქტრინით უპასუხა. ჟდანოვის დოქტრინით სერიოზული განაცხადი გაკეთდა იმის თაობაზე, რომ მსოფლიოში არსებობდა ორი მტრული ბანაკი: საბჭოთა კავშირი, ევროპა და ამერიკა. ხო, ამ შემთხვევაში ამერიკა არა ჩანს. კი ბატონო. პირველი კაპიტალისტური, ანუ ევროპა და მეორე სოციალისტური, სოციალისტური. ეს უკვე გახლავთ, ესე ვთქვათ, საბჭოთა კავშირი, ხო, სადაც იყო განვითარებული სოციალიზმი. დოქტრინა გამოცხადდა 1957 წლის კომინფორმის დამფუძნებელ კონფერენციაზე, სადაც საბჭოთა დელეგაციას ხელმძღვანელობდა სწორედ ჟდანოვი. ხო, ხელმძღვანელობდა ჟდანოვი. საბოლოოდ გაქარწყლდა საბჭოთა კავშირთან ერთიანი მსოფლიოს კონცეფციით გათვალისწინებული, ესე ვთქვათ, ურთიერთშეთანხმება, თანამშრომლობა დავარქვათ, დასავლეთ აღმოსავლეთის ურთიერთობა აშკარა შეუფარა, ხო, ну, ეს თქვით, კონფრონტაციაში გადაიზარდა. აი უკვე ეკონომიკური ურთიერთდახმარების საბჭოში, როდესაც ასე ვთქვათ, ევროპული ეკონომიკური თანამშრომლობის ორგანიზაციის შექმნის საპასუხოდ საბჭოთა კავშირმა მოგეხსენებათ აღმოსავლეთ და ცენტრალურ ევროპას დამორჩილებული სახელმწიფოები ეკონომიკური ურთიერთდახმარების საბჭოში გააერთიანა. ეს ურთიერთდახმარების საბჭო იყო ეს ორგანიზაციის ის წევრი ქვეყნები, ეს საბჭოთა კავშირი, უნგრეთი, ჩეხოსლოვაკია, პოლონეთი, ალბანეთი, ბულგარეთი და ასე შემდეგ, ხო, რუმინეთი თქვით. აი ეს იყო სწორი. კარგით, გადავიდეთ ახლა შემდეგ საკითხზე, რომ დროში სწორად ჩავეტიოთ და თან მინდა რომ ტესტებიც გავაკეთოთ დღეს. ნატო და ვარშავის პაქტი. აი სწორედ ურთიერთ დაპირისპირებულ, ასე ვთქვათ, ბლოკებად დაყოფის პროცესი სამხედრო პოლიტიკური კავშირების შექმნით დასრულდა. დასავლეთის სამხედრო პოლიტიკური ბლოკის შეკრას ბიძგი მისცა 1958 წელს მომხდარმა ორმა მოვლენამ. პირველი ეს იყო სახელმწიფო გადატრიალება ჩეხოსლოვაკიაში, სადაც საბჭოთა კავშირის ზეწოლით მრავალპარტიული, ესე ვთქვათ, დემოკრატიული მთავრობა მოსკოვის მორჩილი კომუნისტური რეჟიმი შეიცვალა და მეორე იყო ეს საბჭოთა საოკუპაციო ხელისუფლების მიერ ბერლინის ბლოკირება 1945 წელი. ბერლინის ბლოკირება ეხა 1945 წელი, ეს იყო სულ თავდაპირველი მაისში, როდესაც 9 მაისს სტალინმა პარადი მიიღო და გამარჯვების ასე ვთქვათ დღეთ აღიარა და უკვე ბერლინის შემდგომში დაიყო 4 ნაწილად. 1948 წელს ხუთ ევროპული სახელმწიფოს, დიდი ბრიტანეთის, საფრანგეთისა და ბენილუქსის ქვეყნების წარმომადგენლები შეიკრიბნენ ბრიუსელში და დადეს, ესე ვთქვათ, ევროპაზე შეიარაღებული თავდასხმის შემთხვევაში ურთიერთდაცვისა და ურთიერთდახმარების პირობა. 1949 წლის 4 აპრილს შეიქმნა ორგანიზაცია ნატო, ანუ ჩრდილოატლანტიკური ალიანსი, ხოლო 1955 წლის 14 მაისს საბჭოთა კავშირმა შექმნა ვარშავის პაქტი გერმანიის, ასე ვთქვათ, ფედერაციული რესპუბლიკის გაწევრიანების შემდეგ. უფრო სწორად, ნატოში საბჭოთა კავშირმა სასწრაფოდ შექმნა საკუთარი სამხედრო პოლიტიკური ორგანიზაცია ვარშავის პაქტი, რომელშიც შევიდნენ პოლონეთი, ბულგარეთი, ჩეხოსლოვაკია, რუმინეთი, გდრ, ანუ გერმანიის დემოკრატიული რესპუბლიკა, ალბანეთი, უნგრეთი, რომელმაც, აი უნგრეთმა უკვე ალბანეთმა დატოვა 1968 წელს ეს კავშირი, ხო? ანუ ეს ცოტა სასაცილო ჟღერს ახლა ბავშვურ თამაშს გავს, რადგან იმან შექმნა ნატო, ჩრდილოატლანტიკური ალიანსი, ამიტომაც საბჭოთა კავშირსაც უნდა შეექმნა აი ეს, ესე ვთქვათ, ვარშავის პაქტი, ვარშავის ხელშეკრულება და ნახეთ ვინები შევიდნენ, სწორედ ისინი შევიდნენ, ხო, პოლონეთი, ბულგარეთი, რუმინეთი, ჩეხოსლოვაკია, გდრ, ალბანეთი, უნგრეთი და ასე შემდეგ, ბულგარეთი. ის ქვეყნები, რომლებიც იყვნენ გასაბჭოებულები, რომელსაც ეშინოდა საბჭოთა კავშირის მთავრობის, ხო, რომ მეტი არ არის ჩემი წერი, ვინმე შევიდოდა, ხო? ამიტომაც ამაზე გავამოხდოთ ყურადღება. იძულებით შეყვანილი ისინი, რა ქვია, სახელმწიფოები. შემდგომ ცივი ომის ცხელი წერტილები, კორეის ომი დაპირისპირების გამძაფრება. ამაზეც აუცილებლად ორივე სიტყვით უნდა მოგახსენოთ, რომ 1959 წლის აგვისტოში სოფლიომ შეიტყო საბჭოთა ატომური იარაღის გამოცდის ამბავი. ახლა ატომური იარაღი პირველად როდის გამოიყენეს, ეს ჩვენ ყველამ კარგად ვიცით. ეს არის 1945 წლის 6 და 9 აგვისტო, როდესაც ამერიკის შეერთებულმა შტატებმა დაბომბა იაპონიის ქალაქები ჰიროსიმა და ნაგასაკი და შეიძლება ითქვას, რომ ამით საბოლოოდ წერტილი დაუსვა მეორე მსოფლიო ომს. ახლა აქვე მე ვსვავ კითხვას, რისი ბრალი იყო, აი რა ჩაიდინეს იაპონელებმა ისეთი, რომ ამერიკის შეერთებული შტატები მათ ასე სამკვდრო სასიცოცხლოდ გადაეკიდა. გაიხსენეთ რა მოხდა
ერთ-ერთ საზღვაო დაბომბვაში. ეხლა მე აღარ გაგახსენებთ ამას, თქვენი ფიქრით მსმენელმა იაზრონეთ თუ რატომ მოახდინა ამერიკის შეერთებულმა შტატებმა ჰიროსიმასა და ნაგასაკის ესეთი უკიდურესი ფორმით დაბომბვა. 1949 წლის 1 ოქტომბერს გამოცხადდა ჩინეთის სახალხო რესპუბლიკის შექმნა. კომუნიზმი არა მხოლოდ ევროპის აღმოსავლეთ ევროპის გარკვეულ ქვეყნებში შევიდა, არამედ აზიის ქვეყნებში, მათ შორის ჩინეთშიც შევიდა, ხო, აზიაშიც. მათ შორის შევიდა აზიაშიც. კი ბატონო, იაპონიის კაპიტულაციის შემდეგ კორეა, ზოგადად 1910 წლიდან იაპონიის კოლონია გახლავთ კორეა, ისევე როგორც გერმანია, საოკუპაციო ზონებად დაიყო. 38 პარალელის ჩრდილოეთით კორეა სახალხო დემოკრატიულ რესპუბლიკად გამოცხადა. ანუ 38 პარალელზე გაიყო, ასე ვთქვათ, 20 პარალელის ჩრდილოეთით მდებარეობდა უბრალოდ საბჭოთა, სამხრეთით კი ამერიკული ზონა კორეაში. ეს 38 პარალელზე გაიყო კორეა. 1950 ეს გახლავთ კორეა და გაიყო 38 პარალელზე. სამხრეთში იყვნენ ამერიკელები, ხოლო ჩრდილოეთში იყვნენ საბჭოები. ხოლო ჩრდილოეთ კორეას დღესაც ეთყობა, რომ იყვნენ საბჭოები. ეს ამას ყველა ნაცვლად ხედავთ. ამერიკული ზონა იყო ქვემოთ. 1958 წელს ჩრდილოეთ კორეა სახალხო დემოკრატიულ რესპუბლიკად გამოცხადდა. ესე ვთქვათ, ხელისუფლების სათავეში კომუნისტები მოვიდნენ. სამხრეთს კი, ესე ვთქვათ, ავტოკრატიული საპრეზიდენტო რეჟიმი, პრეზიდენტის ერთპიროვნული შეუზღუდავი ძალაუფლებით მართავდა. 1959 წელს საბჭოთა საოკუპაციო ჯარებმა დატოვეს ქვეყანა. კორეა გაყოფილი რჩებოდა. 1950 წლის ივნისში ჩრდილოეთ კორეამ საბჭოთა კავშირის მხარდაჭერით წამოიწყო მხარდაჭერით და წაქეზებით, ესე ვთქვა, წამოიწყო, ასე ვთქვა, სამხრეთისკენ ლაშქრობა, ხო? ამიტომაც სამხრეთის მედგრად დახვდა მათ და ჩრდილოეთის შესაჩერებლად დაიგეგმა ოპერაცია, რომელსაც დაგლას მაკარტული ხელმძღვანელობდა, რომელიც თქვენს წინაშია წარმოდგენილი, ხო? დაგლას მაკარტული, კი ბატონო, ასე დავარქვათ, ხო? ინტერნაციონალურმა ჯარებმა გაათავისუფლეს სამხრეთ კორეა, გადალახეს საზღვარი და განაგრძეს ბრძოლა ჩრდილოეთ კორეის ტერიტორიაზე. მაშინ კომუნისტური კორეის დასახმარებლად ჩინეთიდან 300,000 მოხალისე დაიძრა. გენერალი მაკარტული და გავლენიანი პოლიტიკური, ასე ვთქვათ, ჯგუფები, ასე ვთქვათ, ვაშინგტონში ჩრდილოეთ კორეის რეჟიმის სრულ განადგურებას და ჩინეთზე იერიშის მიტანას მოითხოვდნენ. მაკარტული და მისი თანამოაზრეები არ გამორიცხავდნენ იმას, აი ამ ომში, სწორედ ატომური იარაღის გამოყენებას არ გამორიცხავდნენ, მაგრამ პრეზიდენტმა ტრუბერმა, რომელსაც ასევე ბევრი თანამოაზრე ჰყავდა, როგორც შეერთებული შტატების, ისე ევროპაში, არ დაუშვა ლოკალური კონფლიქტის მსოფლიო ომად გადაქცევა. ამიტომაც ორ კორეულ სახელმწიფოს შორის აღდგა სადემარკაციო ხაზი. 1953 წელს კი დაიდო საზავო ხელშეკრულება. ხელშეკრულება, ხო, სადემარკაციო ხაზი, ეს არის, ასე ვთქვათ, აი საზღვარის გავლენა, ხო, რომელიც ასე ვთქვათ, საკმაოდ მკაცრად იქნებოდა კონკრეტული საზღვრის გავლენა. შემდგომი ჩვენ გვაქვს უკუგდების დოქტრინა. უკუგდების დოქტრინა და ამით ვამთავრებთ ჩვენ და შემდგომში უკვე ვიწყებთ სხვადასხვა დავალებების განრჩევას, ხო, მათ შორის ტესტების. 1954 წელს შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანმა ჯორჯ, ასე ვთქვათ, დალესმა გამოაცხადა კომუნიზმის უკუგდების ახალი დოქტრინა. დასავლეთს არათუ ხელი უნდა შეეშალა კომუნიზმის გავრცელებისთვის, შეკავების დოქტრინით, არამედ შეესუსტებინა მისი პოზიციები უკვე არსებულ ტერიტორიაზე. უკუგდების დოქტრინას თან ერთვის მასირებული შურისგების სამხედრო დოქტრინა, რომლის თანახმადაც შეერთებული შტატების ან მის მოკავშირეთა წინააღმდეგ მიმართული აგრესიისათვის აშშ-ს თავდამსხმელისათვის ატომური დარტყმით უნდა მიეგო სანაცვლო. 1954 წელს შეერთებულმა შტატებმა, ინგლისმა და საფრანგეთმა, ავსტრალიასთან, ახალ ზელანდიასთან, პაკისტანთან, ტაილანდსა და ფილიპინებთან დადეს ხელშეკრულება სამხრეთ აღმოსავლეთ აზიის კავშირის სიატოს შექმნის შესახებ. სიატო უნდა ყოფილიყო რეგიონში უსაფრთხოების გარანტი. 1955 წელს მსგავსი კავშირი შეიკრა ახლო აღმოსავლეთის რეგიონის სახელმწიფოებთან. ერაყმა, თურქეთმა, ირანმა, პაკისტანმა და დიდმა ბრიტანეთმა ხელი მოაწერეს ბაღდადის პაქტს. 1958 წელს ორგანიზაცია დატოვა. ერაყმა 1959-68 წლებში არსებობდა სწორედ აი ეს სიატო, ხო, აი 1958 წელს ორგანიზაცია დატოვა ერაყმა, ქვეყანაში ანუ სახელმწიფო გადატრიალება მოხდა. და 1959 წლიდან კავშირი არსებობდა ცენტრალური კავშირის სიატოს სახელწოდებით 1962
18 წლამდე კიდევ ერთხელ უნდა გავიმეორო რამდენიმე საკითხი, რომ ჩვენ შენ არ ჩამოგვჭირ, ამ სანამ ქრონოლოგიაზე გადავალთ, ვიმეორებ. გაეროს დაარსება 1945 წელი, ტრუმენის დოქტრინა და მარშალის გეგმა 1947 წელი. 1949 წელი არის ეკონომიკური, ესე ვთქვათ, უცხერდახმარების საბჭოს შექმნა, ნატოს შექმნა, ატომური იარაღის გამოცდა საბჭოთა კავშირის მიერ, ამავდროულად ბრიუსელის ხელშეკრულების გაფორმება. ომი კორეაში 1950-53 წლები, უკუგდების ზოქტენი 1949 წლები, ხოლო ვარშავის პაქტის მიღება 1955 წელი. შემდეგი დაალაგეთ ქრონოლოგია, ეს ძველია, ძველი პარაგრაფი, რუსეთის ოქტომბრისა და თებერვლის რევოლუცია, სტალინის ხელისუფლებაში მოსვლა, რეპრესიების სსრ-ში წავიდა. აი ეს გახლავთ სწორი პასუხი. მოსკოვის ხელშეკრულება, ბრესტ-ლიტოვსკის ზავი, ყარსის ხელშეკრულება. აი ეს გახლავთ. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის დაარსება, საქართველოს თვითმფრინავი უნივერსიტეტის დაარსება, საქართველოს დამოუკიდებელი რესპუბლიკის გამოცხადება, სომხეთისა და აზერბაიჯანის მიერ თბილისში დამოუკიდებლობის გამოცხადება. აზერბაიჯანის გასაბჭოება, საქართველოს გასაბჭოება, საქართველოს პირველი კონსტიტუცია. კიროვის მკვლელობა, საბჭოთა სსრ-ის შექმნა, ჩეკას დაარსება. ჩერჩილის ჩასვლა ფულტონში, ატლანტიკის ქარტია, გაეროს დაარსება. დღევანდელი გაკვეთილი. ნატოს შექმნა, უკუგდების დოქტრინა, ტრუმენის დოქტრინა. ნატოს დაარსება, ვარშავის პაქტი, გაეროს შექმნა. ახლა უკვე ჩვენ გვაქვს საქმე ილუსტრაციასთან დაკავშირებით. ხო, ერთი წუთი ჩემს ეკრანზეც გავხსნათ და უკვე დეტალურად განვიხილოთ ეს საკითხი. კი ბატონო, აი ახლა დავუკვირდეთ, რა ისტორიული მოვლენის აღსანიშნავად არის შექმნილი აღნიშნული პლაკატი, აბა ვიფიქროთ. როგორ დიდება სამშობლო შენ, ესე ვთქვათ, თავისუფალო ხალხთა ბედნიერების ბურჯი ხარ შენ, 1917-1954 წლები, რა შეიძლება ჩაითვალოს, ესე ვთქვათ, ესე ვთქვათ, აი ამ პლაკატის იდეათ, ხო? ეს არის რუსეთში საბჭოთა ხელისუფლების დამყარება. ნახეთ, 1917-54 რუსეთში საბჭოთა ხელისუფლების დამყარება. თან არ დაგავწეთ კრემლის საათია. ნახეთ, ეს კრემლი პირდაპირ მიშოვებით, უკან ის ნამგალი დაურო ჩვენი საბჭოთა ხელისუფლების, ჩვენი რაღა იყო და საბჭოთა ხელისუფლების სიმბოლო. მერე რა ეწოდებოდა ოფიციალურად სახელმწიფოს, რომელიც იგულისხმება ლოზუნგში ნახსენებს სამშობლოში? საბჭოთა, საბჭოთა სოციალისტური რესპუბლიკების კავშირი, ანუ სსრკ. ხო? კი ბატონო, განმარტეთ ილუსტრაციაზე არსებული რა ინფორმაციის საფუძველზე გააკეთეთ საკუთარი დასკვნა და რატომ. ჯერ ერთი 1917 წელი, აქ წელი 1917-54 წელი. მერეც მეორე, რომ შეხედოთ, ეს არის მოსკოვის კრემლი ჩანს და ამავდროულად უკან საბჭოთა დროშა. რეალურად რატომ არ იყო საზეიმოდ აღსანიშნავი საქართველოში ის ისტორიული მოვლენა, რომელსაც ეძღვნება პლაკატი? რომელსაც ეძღვნება პლაკატი, იმიტომ არ არის, ესე ვთქვათ, აღსანიშნავი, რომ 1918-21 წლებში საქართველოს დამოუკიდებელი რესპუბლიკა არსებობდა და 1921 წელს შემოვიდნენ რუსები 22 წლიდან საქართველოს შეუერთდა სსრ-ს და გახდა, ასე ვთქვათ, საბჭოთა სოციალისტური რესპუბლიკების კავშირი. იგი შედიოდა იმ 15 რესპუბლიკაში, რომელიც, ესე ვთქვათ, საბჭოთა კავშირის შემადგენლობაში ჯერ თავდაპირველად 4 რესპუბლიკა შევიდა, ხოლო შემდგომში უკვე 15 რესპუბლიკას მოითვლიდა სულ, ხო? კი ბატონო, ეხა შემდეგი. ეს არის ხმა ქართველი ქალის, ასეთი ჟურნალი ეროვნული გამოცდების საკითხებია. რა ეწოდებოდა ოფიციალურად სახელმწიფოს, სადაც ილუსტრაციაზე არსებული ინფორმაციის გათვალისწინებით გამოვიდა გაზეთის აღნიშნული ნომერი 1918 წლის
20 ივნისი, ანუ ეს უკვე არის საქართველოს პირველი, ასე ვთქვათ, რესპუბლიკა. საქართველოს პირველი რესპუბლიკა. მეორე, ილუსტრაციაზე არსებული ინფორმაციის მიხედვით, რომელ წელს დაიწყო გაზეთის გამოცემა. აი, ნახოთ ახლა რა ინფორმაცია წერია. წელიწადი მეორე, ნომერი 17 გაზეთი, წელიწადი მეორე. ანუ გაზეთის გამოცემა დაწყებულა 1917 წელს, რადგან მეორე წელია, რაც გამოდის უკვე ეს გაზეთი. თუმცა ჯერ 1917-ში გამოვიდა, მერე 1918-ში. ამას ყურადღება კარგად მიაქციეთ. მერე, ილუსტრაციაზე არსებული ინფორმაციის მიხედვით, რა ორგანიზაცია გამოსცემდა გაზეთს? რედაქტორი კატო მიქელაძე, ეს გამომცემელი ანტიპარტიული ქალთა ლიგა. ქალთა ლიგა ორგანიზაცია ქალთა ლიგა გამოსცემდა, ასე ვთქვათ, აი ამ გაზეთს. კი ბატონო, ილუსტრაციაზე მიხედვით, ხო, ილუსტრაციაზე არსებული ინფორმაციის მიხედვით, რა იდეას უწევდა პროპაგანდას აი ეს გაზეთი, ხო? აბა ნახოთ. ფასი ქართველი ხმა ქართველი ქალისა. რედაქტორ რედაქციისგან ყველაფერი უნდა წავიკითხოთ და გავარჩიოთ. კანტორა ღია დილის 9 საათიდან 3 საათამდე, საღამოს 5 საათიდან 8 საათამდე ავტორის მიერ ხელმოუწერელ წერილებს რედაქცია არ დაბეჭდავს. რედაქციის მისამართი ქალაქი ქუთაისი, პუშკინის ქუჩა ნომერი 12, სახლი ჭეიშვილის შესასვლელი ჭიშკრიდან ეზოში. კი ბატონო, აი ასეთი, ასე თქვა. და ახლა რა იდეას, რა პრობლემა, ასე თქვა, იდეას უწევდა პროპაგანდას, ეს არის რა, ასე თქვა, ქართველი ქალების ხმა, ხო? ანუ ესე თქვა, ქალი ქალთა უფლებები, ასე თქვა, სხვადასხვა სახელმწიფოებრივ ორგანოებში, ხო? და აქ იწერებოდა შესაბამისად მთელი რიგი აი მათი მოთხოვნილებები და ასე შემდეგ, ხო? კი ბატონო. შემდეგი საქართველოს რესპუბლიკა რა ეწოდებოდა გაზეთს, რომლის პირველი გვერდის ფრაგმენტიც წარმოდგენილია ილუსტრაციაზე, ხო? ჯერ ერთი დღიური გაზეთი, სახელწოდება აქვე გვიწერია. ილუსტრაციაზე არსებული ინფორმაციიდან გამომდინარე, რომელ წელს, ну, საქართველოს რესპუბლიკა, ანუ ეს არის ჩვეულებრივი, ასე ვთქვათ, სტატიის დასახელება. ილუსტრაციაზე არსებული ინფორმაციიდან გამომდინარე, რომელ წელს დაარსებულა აღნიშნული გაზეთი. ეს არის აი რას ვეძებთ, ნახოთ აბა, წელიწადი მესამე, ანუ 1918 წელს დაარსებულა, 1919 წელს იყო ამის მეორე ნომერი და მესამე ნომერი არის 1920 წელს, ანუ 1918 წელს დაარსებულა აღნიშნული, ესე ვთქვათ, გაზეთი. ილუსტრაციაზე არსებული ინფორმაციიდან გამომდინარე, ხელისუფლების რომელი შტოს პერიოდულ ორგანოს წარმოადგენდა აღნიშნული გაზეთი? ну это а я на საქართველოს რესპუბლიკა ოფიციალურ და არაოფიციალურ განყოფილებით, ხო, მთავრობის მოამბე ყოველდღიური გაზეთი, ანუ ეს იყო მთავრობის მიერ გამოცემული გაზეთი, რომელიც წარმოადგენდა საქართველოს პირველი რესპუბლიკის, ასე ვთქვათ, პერიოდში, ესე ვთქვათ, პერიოდს, ხო? კი ბატონო. აღნიშნული გაზეთის გამოცემა შეწყდა 1921 წელს. რა იყო ამის უმთავრესი მიზეზი? გაგახსენებთ, მინდა რომ თქვენი თიმშჯეროთ ამასთან დაკავშირებით, მაინც გაგახსენებთ, რომ 1921 წელს ეს გაზეთი ფიზიკურად ვეღარ გამოუდოდა ვერც ერთი ის გაზეთი, სადაც ქართველი ხალხის ხმა იყო ოფიციალურად, ესე ვთქვათ, გაჟღერებული, იმიტომ რომ 1921 წლის 25 თებერვალს რუსული ჯარი შემოვიდა საქართველოში და შესაბამისად ეს გაზეთიც ამ გაზეთმაც არსებობა შეწყვიტა. ეხლა მე, ასე ვთქვათ, ჯერ ერთი მადლობა ყურადღებისთვის, რომ პრეზენტაცია მოისმინეთ და მერეც მეორე, ეხლა მე გავხსნი უკვე ჩემს ტესტებს და აი ეს ტესტები გავაკეთოთ უკვე გაიხსნება. გაიხსნა, ახლა ახლოს მოვიტან და დავიწყოთ კეთება. ანუ ეს არის წინა გაკვეთილებზეც მინდოდა ამის გაკეთება, თემატური ტესტიც მაქვს, დღეს სამი ტესტის გარჩევა მოგვიწევს, აღონ სწრაფ-სწრაფად. რომელ საუკუნეში დაიპყრო რუსეთმა ქართლ-კახეთი? მე-19 საუკუნეში. ვინ იყო ქართლ-კახეთის უკანასკნელი მეფე? იყო გიორგი მე-12.
რომელ წელს მოახდინა რუსეთის იმპერიამ ქართლ-კახეთის ანექსია 1801 წელს, როგორ დაასრულა სიცოცხლე რუსეთის იმპერატორმა პავლე პირველმა შეთქმულებმა მოკლეს. რუსეთი, ანუ აქ არის პასუხი B. რუსეთის იმპერატორის ალექსანდრე პირველის მეფობის წლებია 1801-1825 წლები, ხო? პასუხი არის G. ვინ იყო იმერეთის ბოლო მეფე? იმერეთის ბოლო მეფე იყო სოლომონ მეორე. Რომელ წლებში იყო ვორონცოვი რუსეთის მეფის ნაცვალი? ვორონცოვი რუსეთის მეფის ნაცვალი გახლავთ 1854-1854 წლებში, 10 წელი იყო, ხო? რომელ წელს ააგეს რუსებმა ციხესიმაგრე რედუტ-კალე? გაიხსენეთ აღმოსავლეთის საკითხი, 1804 წელს. რომელ წელს გაუქმდა იმერეთის სამეფო? 1810 წელს. რომელ წელს გააუქმა რუსეთმა საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალია? 1811 წელს. პასუხი არის G. დეკაბრისტთა ამბოხი მოხდა 1825 წელს რუსეთში, როდესაც ალექსანდრე პირველი დაამხეს. ქართლის მთიანეთის აჯანყება მოხდა 1804 წელს. პასუხი არის D. კახეთის დიდი აჯანყება მოხდა 1812 წელს. ეხლა ჩავიდეთ უკვე და დავიწყოთ შემდეგი. ამ ხელშეკრულების 23 მუხლით რუსეთის მთავრობა დასავლეთ საქართველოს უფლებამოსილებას ცნობდა, მაგრამ მხოლოდ იმ პირობით, რომ ოსმალეთი ხელს აიღებდა იმერეთიდან და გურიიდან ხარკის მოთხოვნაზე, რომელ წლებში მიმდინარეობდა პირველი რუსეთ-ოსმალეთის ბრძოლა და რომელი ზავის შედეგად დამტკიცდა წარმოდგენილი პირობა. ეს იყო 1768-1774 წლების ქუჩუკ-კაინარჯის ზავი, ანუ პასუხი არის G. რომელ წელს მოხდა ასპინძის ბრძოლა? 1770 წელს, აი ამ ომის მიმდინარეობის ზუსტად შუა პერიოდში, 68-74 წლებში, ხო? მე-18 საუკუნის მიწურულს ოსმალეთ-რუსეთის კიდევ ერთი ომი მიმდინარეობდა, რუსეთის მხარეზე ავსტრიაც გადავიდა და ორივე ოსმალეთის ტერიტორიის გადანაწილებაზე შეთანხმდა. ავსტრიამ ვეღარ შეძლო ომის გაგრძელება და რუსეთი ოსმალებს შეატოვა. რომელ წლებში მიმდინარეობდა მეორე რუსეთ-თურქეთის ომი, რომელიც იასის საზავო ხელშეკრულებით დასრულდა, სადაც განიხილა წინა ზავის პირობები. ეს იყო 1787-1792 წლები, იასის ზავი. რომელ წელს მოხდა კწანისის ბრძოლა, რომლის შედეგადაც აღა მაჰმად ხანმა ძლია ერეკლე მეორის ჯარს და თბილისში შემოიჭრა? 1795 წელს მოხდა, აქ პასუხი არის G. ვინ იყო რუსეთის იმპერატორი 1801-1825 წლებში? ეს იყო ალექსანდრე პირველი. დეკაბრისტთა ამბოხი მოხდა 1825 წელს, აქ მეორდება კითხვები. ოსმალეთის იმპერიის დედაქალაქი იყო სტამბოლი. მესამე რუსეთ-ოსმალეთის ომის დროს ომში ინგლისი ჩაება და ფლოტი შეიყვანა ბოსფორისა და დარდანელის სრუტეებში, რის შედეგადაც დაიწყო ოსმალეთის დედაქალაქის დაბომბვა. სულტანმა სელიმ მესამე ფრანგ დიპლომატთან ერთად მოახერხა ზღუდის გამაგრება, რის საფუძველზეც ინგლისელებმა უკან დაიხიეს. აღნიშნული ომის დასრულების შემდეგ რუსეთთანაც გაფორმდა ხელშეკრულება, რის შედეგადაც ოსმალეთს წაერთვა ბესარაბია, დღევანდელი მოლდოვა, რომელი რუსეთ-ოსმალეთის ომი და ზავი იგულისხმება პირობაშიო. ამ შემთხვევაში გადახედეთ პირობებს, ეს არის ბუქარესტის ზავი, 1806-12 წლების ბუქარესტის ზავი. 1807 წელს ნაპოლეონმა სასტიკად დაამარცხა რუსები ფრიდლანდთან ბრძოლაში და გააფორმა მათთან ტილზიტის ზავი. იმპერატორი იმდენად წინდახედული იყო, რომ იცოდა მისი რუსებთან ომის გარდაუვალობა, ამიტომაც ამავე წელს მან გააფორმა ვატიკანის კონკორდატი, ფინკენშტაინის ხელშეკრულება, ბრიუმერის ხელშეკრულება, 13 ვანდამიერის ხელშეკრულება. ამ შემთხვევაში სწორი პასუხი არის, მან ირანთან, ასე ვთქვათ, აქ უნდა იყოს მან ირანთან გააფორმა ფინკენშტაინის ხელშეკრულება, რომელ წელს დაიპყრეს ფრანგებმა ოსმალური ალჟირი დაიპყრეს 1810 წელს. 1830 წელს, ხო, 1800, ხო, რომელ წელს მოახდინეს ბრიტანელებმა იემენში ოსმალეთის კუთვნილი სავაჭრო ცენტრის ადენის ანექსია, ხო? ადენის ანექსია. ეს იყო 1839 წელი. რომელ წელს დაიდო ადრიანოპოლის საზავო ხელშეკრულება ოსმალეთსა და რუსეთს შორის? ეს იყო 1828-29 წლის ომით გამოწვეული და 1829 წელს დაიდო შესაბამისად. რომელ წელს მიმდინარეობდა ყირიმის პირველი ომი, როდესაც ინგლისმა და საფრანგეთმა ოსმალეთის მხარე დაიჭირეს და რუსები დაამარცხეს? 1853-46 წლებში, სამი წელი მიმდინარეობდა. ანუ პასუხი არის B. G.
კეთილი. პირველი ყიდი მის ომში რუსეთი დამარცხა, პირველ ყიდი მის რუსეთი დამარცხა ვერ ეგუებოდა, ამიტომაც მან ახალი ომი წამოიწყო ოსმალებთან. რომელ წლებში მიმდინარეობდა მეორე ყიდი მის ომი და რომელი ზავით დასრულდა, ისეს არის 1866, აქ შეიძლება იყოს 67, 78 წლებში სან სტეფანოს ზავით. სან სტეფანოს ზავით, ანუ აქ პასუხი არის B. რომელ წელს გამართა ბერლინის კონგრესი? 1869 წელს გამართა ბერლინის კონგრესი. ბერლინის კონგრესის შედეგად აჭარა რუსეთის შემადგენლობაში გადავიდა და თავისუფალ ქალაქად გამოაცხადეს, ანუ თავისუფალ სავაჭრო ქალაქად, იგივე პორტო ფრანკოდ გამოაცხადეს ქალაქი ბათუმი. სწორი პასუხია B. მე-17, რომელ წლებში მიმდინარეობდა რუსეთ-ირანის ომი და რომელი ზავით გაფორმდა, რომლის შედეგადაც ირანმა უარეთქო ქართკახეთზე და ის რუსეთს დაუთმო. ეს იყო 1813 წლების გულისტანის ზავი. რომელი ხელშეკრულება გააფორმა ნაპოლეონმა ირანთან რუსეთისგან ფარულად? ეს არის რომელი? ფინკენშტაინის ხელშეკრულება. რომელ წელს ააგეს რუსეთის ციხესიმაგრე რედუტკალე? ეს უკვე იყო 1810 წელს. საბოლოოდ ირანმა რომელი ზავის შედეგად თქვა უარი ქართკახეთზე? ეს იყო 1828, ეს იყო 1826-28 წლების თურქმენჩაის ზავით. რომელ წელს განადგურდა ოსმალეთის იმპერია, რის შედეგადაც შეიქმნა თურქეთის რესპუბლიკა? 1923 წელს. რომელ წლამდე ეწოდებოდა ირანს სპარსეთი? 1925 წლამდე. მიუწერეთ თარიღები. ქუჩუკაინარჯის ზავი 1760, ნახეთ, ქუჩუკაინარჯის ზავი 1764, ყირიმის ომი 1853, 1856, ადრიანოპოლის საზავო ხელშეკრულება 1829 წელი, ბუქარესტის ზავი 1812 წელი, გულისტანის ზავი 1813 წელი, იასის ზავი 1792 ან 94 წელი, იმიტომ რომ ორივე სახელმძღვანელო სხვადასხვანაირად წერია, ასპინძის ბრძოლა 1770 წელი, თურქმენჩაის ზავი 1828 წელი, ბერლინის კონგრესი 1869 წელი, თურქეთის რესპუბლიკის ჩამოყალიბება 1923 წელი, ყირიმის ომი რუსეთის გამარჯვებით 1877-78 წლები, სან სტეფანოს ზავი 1878 წელი, ქართლ-კახეთის სამეფოს გაუქმება 1801 წელი, ანუ აქ არეულად არის თარიღები, იმერეთის სამეფოს გაუქმება 1810 წელი, გურიის, ასე ვთქვათ, სამეფოს, ეს წუთით გურიის სამეფოს გაუქმება, ეს არის 1829 წელი, აფხაზეთის სამეფოს 1864 წელი, სვანეთის 1859, ნაპოლეონის კონსულობის წლები 1799, 1804 წლები, ნაპოლეონის იმპერატორობის წლები 1804, 1815 წლები, აუსტერლიცის ბრძოლა 1805 წელი, მარენგოს ბრძოლა 1800 წელი. ანუ ამ გაკვეთილში ჩვენ რაღაცა ტესტის მხრივ საკმაოდ მრავალფეროვანი განხილვა გამოგვივიდა. ნაპოლეონის გადავიმეორეთ, ამავდროულად სხვა მნიშვნელოვანი მოვლენებიც. ვატიკანთან გაფორმებული კონკორდატი 1801 წელი, სახალხო რეფერენდუმის ანუ პლებისციტის ჩატარება, ეს არის 1802 წელი, სამუდამო პირველ კონსულად არჩევაც არის 1802 წელი, ნაპოლეონი როდესაც აირჩიეს სამუდამო პირველ კონსულად, ტრაფალგართან ბრძოლა მოხდა 1805 წელს, ფრიდლანდის ბრძოლა, ტილზიტის ზავი, ფინკენშტაინის ზავი 1807 წელს, ვატერლოოს ბრძოლა 1815 წელს, ბოროდინოს ბრძოლა მოხდა 1812 წლის 7 სექტემბერს, ხო, 7 სექტემბერს, საფრანგეთ-ესპანეთის ომი 1808-1810 წლები, ვენის კონგრესი 1814-1815, ვაგრამის ბრძოლა, ნაპოლეონის ქორწინება იმპერატორის ქალიშვილზე 1809 წელი და საფრანგეთის ჯარების მიერ პორტუგალიის ანექსია, ეს არის 1807 წელი. აქ ახლა შეცდომების გასწორებას უბრალოდ ესე გაჩვენებთ თქვენ ეკრანზე, მე ამაზე დროს აღარ დავკარგავ, ეს უკვე თქვენთვის მომინდია, ეს სამსჯელო იყოს, ამოიწერეთ ვინც უყურებთ ჩემს ლექციებს და ესე ვთქვათ გაასწორეთ თქვენ თვითონ რგეულებში. შემდეგი, აი ისევე როგორც ჩასვით სიტყვები, აი ესენი შეავსეთ, ეს ძალიან წაკადგებათ და შემდეგი უკვე დავიწყოთ ახლა რამდენიმე სურათის განხილვა. რომელ სახელმწიფოში განვითარებული და რა კონკრეტულ ისტორიულ მოვლენას ასახავს მოცემული სურათი? საფრანგეთში განვითარებული მოვლენა გახლავთ 1804 წლის 2 დეკემბერს ნაპოლეონის კორონაცია.
რომელ ქალაქში ხდება ილუსტრაციის ასახული ისტორიული ეპიზოდი? ეს ხდება პარიზში, პარიზის ღვთისმშობლის ტაძარში. კი ბატონო. რა მოვლენის შემდგენელ ნაწილად ითვლება ილუსტრაციაზე ასახული ისტორიული ეპიზოდი? ნაპოლეონის ხელისუფლებაში მოსვლის ნაწილი და მისი იმპერატორობის პერიოდი. თქვენი აზრით, რა მნიშვნელობა ჰქონდა ამ პროცესს საფრანგეთისთვის? მოსაზრება დაასაბუთეთ. ამ პროცესს საფრანგეთისთვის მოსაზრება ჰქონდა, რომ ნაპოლეონმა ერთ პიროვნულმა ხელისუფალმა აიღო საფრანგეთის ძალაუფლება ხელში და საფრანგეთი ისტორიის მანძილზე იმხელა არ ყოფილა, რამხელაც იყო სწორედ ნაპოლეონის მოღვაწეობის პერიოდში, ხო? მეორე, რომელი ისტორიული პროცესია ასახული მოცემულ სურათზე? კარგად დააკვირდით, რა გახსენდებათ? ნაპოლეონი, ალექსანდრე პირველი, მდინარე ტილზიტი, 1807 წლის ტილზიტის ზავი. დაასახელეთ რა შედეგი დასრულდა აღნიშნული მოვლენა. ტილზიტის ზავი დაიდო 1807 წელს და ნაპოლეონმა დამარცხებული რუსეთი ჩაითრია 1806 წელს დაწამოწებულ ინგლისის წინააღმდეგ კონტინენტურ ბლოკადაში. დაასახელეთ ორი მნიშვნელოვანი პიროვნება ამ მოვლენისა და სურათის შესაბამისად: ნაპოლეონ პირველი, ნაპოლეონ იმპერატორ ნაპოლეონი და ალექსანდრე პირველი რუსეთის იმპერატორი. თქვენი აზრით, რა მნიშვნელობა ჰქონდა ამ პროცესს საფრანგეთისთვის? საფრანგეთისთვის ის მნიშვნელობა ჰქონდა, რომ რუსეთი დამარცხდა, საფრანგეთმა კვლავ, ასე ვთქვათ, ოფიციალურად გაიმყარა თავისი, ასე ვთქვათ, პოზიციები ევროპაში და ამავდროულად რუსეთი ჩაითრია, დაიმორჩილა კონტინენტურ ბლოკადაში. შემდეგი კითხვა, შემდეგი სურათი უფრო სწორად. დაასახელეთ პირველ სურათზე ასახული ბრძოლა და მონაწილე ქვეყნები. რა თქმა უნდა, ნაპოლეონის ეპოქას, როდესაც ვიხებით, თქვენ სახელმძღვანელოში სწავლობთ მხოლოდ ერთ ბრძოლას ნაპოლეონის საზღვაო ომებიდან. ეს არის რა? ტრაფალგარის საზღვაო ბრძოლა 1805 წელი. რა შედეგით დასრულდა პირველ სურათზე ასახული ბრძოლა? ტრაფალგარის ბრძოლაში საფრანგეთისა და ესპანეთის გაერთიანებული ფლოტი დაამარცხა ინგლისის ფლოტმა. ინგლისის ფლოტმა. დაასახელეთ მეორე სურათზე გამოსახული პიროვნება, მისი წარმომავლობა და ტიტული. აქ თუ იქნება ტრაფალგარის ბრძოლა, აუცილებლად ეს ვინ იქნება? ცნობილი თქვენს წიგში, ესე ვთქვათ, გიწერიათ ორივე სახელმძღვანელოს, თუ ვინ მეთაურობდა ბრიტანელებს ტრაფალგარის ბრძოლაში? ეს გახლავთ ადმირალი ჰორაციო ნელსონი. ეს არის ინგლისელი ადმირალი ჰორაციო ნელსონი. შესაბამისად, ამასაც გავეცით უკვე პასუხი და ესე ვთქვათ, აი ამ ნაწილით დღეს გემშვიდობებით, დღევანდელი ჩვენი პრეზენტაცია და ლექცია დასრულებულია. შევხვდებით ჩაბათ ცივი ომის მეორე ნაწილით, ცივი ომის ცხელ წერტილებში, ცივი ომის ცხელი წერტილებით. ხო, კარგად ბრძანდებოდეთ ნახვამდის.